დილამშვიდობის ეროვნულმა ბანკმა კომერციული ბანკების 2017 წლის მეორე კვარტალის ფინანსური მაჩვენებლები გამოაქვეყნა. წლის მეორე კვარტალი ზარალით მხოლოდ ერთმა ბანკმა, იშბანკმა დაასრულა. ბანკის ზარალი მეორე კვარტალში 833,000 ლარი იყო. წმინდა მოგების მიხედვით კი ბანკების რეიტინგი შემდეგია. საქართველოს ბანკი 208 მილიონი 208,419,959 ლარი, მეორე ადგილზე TBC ბანკია 159,478,094 ლარით. მესამე ადგილზე ლიბერტი ბანკია 69,341,000 ლარით. მეოთხე ადგილს VTB იკავებს 15,795,000-ით. მეექვსეზე არის უკვე ბაზის ბანკი განლაგებული, მეშვიდეზე ბანკი ქართულ. მეშვიდე, მერვე, მეცხრე და მეათე ადგილებს კი ინაწილებენ ტერაბანკი, რომელიც წარმოდგენილი არის 7,928,000 ლარიანი მოგებით, ხალიქ ბანკი საქართველოს 7,077,000, პროგრედიტ ბანკი 6,900,000, უფრო მეტი, 6,534,000 და კრედო ბანკი ახლახანს ბანკად გადაკეთებული უწინ მიკროსაფინანსო კრედო, რომელიც არის უკვე სრულუფლებიანი საბანკო სტრუქტურა, მისი მოგება 5,699,423 ლარია. ჯამში მოგება წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ყველაზე მეტი საქართველოს ბანკს გაეზარდა და ზრდამ 95 მილიონი ლარი შეადგინა. TBC ბანკის მოგება კი 57 მილიონი ლარით გაიზარდა. ლიბერტი ბანკის მოგების ზრდა წლიურად დაახლოებით 9 მილიონი ლარი გახდათ და 5 მილიონ მეტად გაიზარდა ხალიქ ბანკი. და აქ საუბარია ცხადია წმინდა მოგებაზე. შედარებით შემცირებულია პროკრედიტ ბანკის და ბანკი ქართულს წმინდა მოგებები. ჩვენ ხშირად გვხვდება თვალში ინფორმაცია ბანკების მიერ ჯარიმა საურავებით მიღებული ხშირად და თითქოს და კოლოსალურ შემოსავლებზე, ფინანსური ინსტიტუტების ზემოგებაზე, მოსახლეობის ჭარბვალიანობასა და ბიზნესის სექტორის შემცირებულ დაკრედიტებაზე, ეროვნულმა ბანკმა მომხმარებელს სადაო საკითხებთან დაკავშირებით ბლოგი შესთავაზა, მაშინ არის სრულად ასახული საბანკო ბაზრის საპროცენტო განაკვეთები და შემოსავლები, რომელიც ამ ფინანსურ ინსტიტუტებს აქვს. ბლოგში აღნიშნულია, რომ ქართული ბანკების აქტივების ხარისხი საკმაოდ მაღალია. 2016 წლის დეკემბრის მდგომარეობით სავალუტო ფონდის მონაცემებით 90 და მეტი დღით გადაგაცილებული სესხების წილი მთლიანი საკრედიტო პორტფელის 3,7%-ში ადგენს, რაც რეგიონშიც და ზოგადად საქართველოს მსგავსი ეკონომიკის მქონე ქვეყნებს შორის საუკეთესო მაჩვენებელია, ცხადია ერთ-ერთი საუკეთესო მაჩვენებელია. მომგებიანობის მხრივაც ბანკების უკუგება საშუალოდ აქტივებზე 2,6%-ში ადგენს, ხოლო კაპიტალთან მიმართებაში 15-20%-ის ფარგლებში მერყეობს. შემოსავლიანობას მნიშვნელოვანწილად განაპირობებს აქტივების მაღალი ხარისხი და მასშტაბის ხარჯზე ეფექტიანობის და ბანკების შემოსავლების ანალიზისას საყურადღებო ტენდენციაა პროცენტული შემოსავლების შემცირება წილობრივად საკრედიტო პორტფელთან მიმართებაში, ეროვნულ ვალუტაში საპროცენტო სპრედი ვადიან ანაბარსა და სესხ შორის დინამიკაში იკლებს და მსოფლიო ბანკის მონაცემებით დღეისთვის ერთ-ერთი ყველაზე დაბალია რეგიონის სხვა ქვეყნებთან შედარებით. ახლა რაც შეეხება დაკრედიტების სტრუქტურას. ქართული ბანკების მაჩვენებლები მნიშვნელოვნად არ განსხვავდება სხვა ქვეყნებისგან. შინამეურნეობის სესხები პორტფელის დაახლოებით ნახევარია. ელექტრონულმა ტექნოლოგიებმა და საკრედიტო გადაწყვეტილებების ავტომატიზაციამ ბევრად ეფექტიანი გახადა და მნიშვნელოვნად გააადვილა ფიზიკური პირების ფინანსებზე ხელმისაწვდომობა. სხვა შორის ეროვნულ ბანკს არც იმის აღნიშვნა დავიწყებია, რომ სესხის აღების ასეთი სიმარტივე იმის რისკებსაც შეიცავს, რომ ფინანსურად გაუთვითცნობიერებელმა მოხმარებელმა არაოპტიმალური გადაწყვეტილება მიიღოს. ამ ფაქტორების გათვალისწინებით ეროვნული ბანკი აღნიშნავს, რომ მათ პოლიტიკაში გააქტიურებულია ფინანსური განათლების მიმართულება ცალკეულ მაღალრისკიან პროდუქტებზე, მთავრობასთან კოორდინაციით შეზღუდვების წესდება, როგორც ეს მოხდა მიმდინარე წლის დასაწყისიდან 100,000 ლარამდე უცხოური ვალუტის სესხების აკრძალვისა და ეფექტური საპროცენტო განაკვეთის ლიმიტის დაწესებით. ასევე შემუშავების პროცესშია რეგულაციები, რომელმაც უნდა უზრუნველყონ საკრედიტო საინფორმაციო ბიუროს მიერ ყველა მსხვილი საკრედიტო ორგანიზაციიდან ფიზიკური და იურიდიული პირების დავალიანების შესახებ ინფორმაციის მოგროვება, რის შემდეგაც შესაძლებელი იქნება სესხის მომსახურების კოეფიციენტის მოთხოვნების გავრცელება
არასაბანკო ფინანსურ ინსტიტუტებზე, სადაც ეგრეთ წოდებული უპასუხისგებლო დაკრედიტების რისკები არის საკმაოდ მაღალი. მოკლედ 2016 წლის 1 ივლისიდან ერთი ძალიან მაგარი შედეგები უნდა გაჩვენოთ. თუ გინდათ რომ მოგების თანამოზიარენი იყოთ, რაც ქართულ ბანკებს აქვთ, ამისთვის სწავლა და განათლება არის საჭირო. მოკლედ 2016 წლის 1 ივლისიდან ამ შემთხვევაში თუ გადავხედავთ შუალედს, თუ ჯამში მსოფლიოს მასშტაბით 258 სტუდენტმა გაიარა GMAT-ის გამოცდა. ტესტირების საშუალო ქულა 558 იყო, შესაძლო 800-დან და ეს 11 კულით მაღალი მაჩვენებელია ვიდრე შტატებში გასულ წელს დაფიქსირებული შედეგები. ჯამში 42 ქვეყნიდან უფრო მაღალი შედეგები იყო ვიდრე ამერიკის შეერთებულ შტატებში ბოლო წელს. რატომ არის ეს ყველაფერი საინტერესო და მნიშვნელოვანი? მარტივია, იმიტომ რომ GMAT-ი ის ტესტებია, რომელიც განსაკუთრებით აქტუალურია ქართველებისთვის, შესაძლოა თქვენს გარშემოს ბევრისგან მოგისმენიათ, რომ ამ ტესტს აბარებენ. ამ პირადადაც გაქვთ თავადაც ჩაბარებული ეს ტესტი, რომელსაც მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში უკეთებენ ვალიდაციას და აბარებენ. გასული წლის შედეგებით საქართველოში ეს ტესტი მოკლედ ჯამში სულ 112 ადამიანს ჩაუბარებია. საქართველოში საშუალო ქულა ამ ტესტების მიხედვით 583-ია, მაქსიმალური 800-დან. თუ მოგეჩვენებათ, რომ ეს დაბალი მაჩვენებელია, შეგახსენებთ, რომ მსოფლიოში ყველაზე მაღალი ქულა 558-ია. ანუ საქართველოს ამ შედეგების მიხედვით რეიტინგში სადღაც მე-14 ადგილზე გამოდის სლოვენიას და ჩეხეთს შორის. Clear ratings რომ გადავხედოთ, პირველ ადგილზე ახალი ზელანდია, 175 აპლიკანტის საშუალო ქულა 624-ს მიაღწია. მეორე ადგილზე სინგაპურია, მას მოყვება ავსტრალია საშუალო ქულით 610, არგენტინა 607 ქულით და დიდი ბრიტანეთი, სადაც GMAT-ის გამოცდაზე სულ 1684 აპლიკანტმა სცადა ხარისხის მიღება და მათმა საშუალო ქულამ 598 შეადგინა. ბელგიაში 596, პოლონეთი, ბულგარეთი და ავსტრალია შესაბამისად 586 და 595 არის პოლონეთი, ანალოგიურად ჩილეში კი არის 585. მოკლედ 20-ს უნგრეთი ასრულებს 575 ქულით და ამაში ვერ ხვდება ამერიკის შეერთებული შტატები, სადაც საშუალო ქულა, როგორც მოგახსენეთ, 557-ია. ნუ თავი იმით უნდა დავამშვიდოთ, რომ GMAT-ის მიმართულება ეს არის მინიმუმის მიმართულება, რომელშიც ქართველები ძალიან მაგრად ემზადებიან და აი შედეგები, რომელიც ინვესტოპედიამ გამოაქვეყნა, ამას ცხადყოფს და ადასტურებს. ჩემი მხოლოდ პროლოგის დასასრული მოვიდა, მე საკმაოდ აქტიურად ვიქნები პროლოგის ამ და სხვა ნაწილში დღესაც ცხადია ჩართული, თუმცა მაქვს პატივი ანა ლაპიაშვილი კიდევ ერთხელ წარმოგიდგინოთ და მას გადავცე, ასე ვთქვათ, სადავეები საქმიანი დილის პროლოგის ანა ლაპიაშვილის. გიორგი, ჩვენ განათლებას ძალიან ხშირად უთმობთ დროს და აქვე აღნიშნავთ, რომ განათლება არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განსაზღვრელი, რამაც შეიძლება ქვეყანას წარმატება და ეკონომიკური ზრდა მოუტანოს. კიდევ რამდენიმე მიმართულება და შედეგი არსებობს, რომელიც ეკონომიკური წარმატების ძირითად მაჩვენებელს, პროდუქტიულობას განსაზღვრავს და რაც უფრო პროდუქტიულად მუშაობს ქვეყანა, მით უფრო მეტი ფულის მოზიდვა შეუძლია, მისი ერიკი შესაბამისად უფრო მდიდარია. Expect Market-ის ექსპერტებმა მსოფლიოს მასშტაბით 36 უმსხვილესი ქვეყანა ერთმანეთს სამუშაო საათების და პროდუქტიულობის მიხედვით შეადარეს და შემდეგი რეიტინგი შეადგინეს კვლევის მიხედვით, რომელსაც ახლა გაგაცნობთ. Expect Market-ის ყველაზე პროდუქტიული ქვეყნების სიები ლუქსემბურგით იწყება, ქვეყნის პროდუქტიულობა საათში არის $67 და 80 ცენტი. ნორვეგიაში ეს მაჩვენებელი $42-ზეა. შვეიცარიაში კი თითქმის $50-ზე, უფრო ზუსტად $49.60-ზე. დანიაში ქვეყნის პროდუქტიულობა საათობრივად არის $37.80. ისლანდიაში $36-ზე მრგვალდება, $36.10. ამერიკის შეერთებულ შტატებში კი $33.7. ავსტრალიაში $33.36 საათობრივი პროდუქტიულობა, ირლანდიაში $33.32 და ჰოლანდიაში $31.30
14.4 აი 10 ასრულებს შვედეთი, სადაც ქვეყნის პროდუქტიულობა საათობრივად $21 განისაზღვრება. ამ ჩამონათვალში საქართველოს პროდუქტიულობა პრინციპში დათვლილი არ არის, მაგრამ რეიტინგში 20-ში ასევე არიან გერმანია, ავსტრია, ფინეთი, კანადა, საფრანგეთი, ახალი ზელანდია, დიდი ბრიტანეთი, იაპონია და ისრაელი. და ამ ქვეყნებს თუ გადავხედავთ, კარგია რომ არ ვამბობ საქართველოს ადგილი, რომელიც შეიძლება ყოფილიყო, იმიტომ რომ ყველა არის მაღალ განვითარებული ქვეყანა შესაბამისი ბიუჯეტის მოცულობით და შესაბამისად არის დათვლილი ეს შემოსავლები. პროდუქტიულობა. საათობრივად. ამბობენ პროდუქტიულობა ძალიან წევს ნაყინია, ხო და კიდევ ერთი ამბავი, რომელიც ამ ცხელწამში მაყურებლებისთვის მომზადეთ, სურსათის უნებლობის სააგენტოს მიერ გავრცელებულ კიდევ ერთ ინფორმაციას უკავშირდება, ამჯერად დადებითი შედეგები გვაქვს და იმის ფონზე აქამდე ამემართულებით ხოლმე ცუდ შედეგებს და ინფორმაციებს გაწვდიდით, ესეც მნიშვნელოვანია იცოდეთ. მოკლედ, სურსათის ეროვნული სააგენტოს ცნობით, ქართული წარმოების 21 დასახელების ნაყინის 105 ნიმუშს პათოგენურ მიკროორგანიზმებზე სალმონელასა და ლისტერია მონოციტოგენოზე ლაბორატორიული კვლევა ჩაუტარეს. უწყების განცხადებით, შემოწმებულებს შორის არის ვანილის, ჭიქის, საოჯახო, კაკაოს, ყავის, შოკოლადის, ხილის, ესკიმო და ასე შემდეგ სხვადასხვა ბიზნეს ოპერატორების მიერ წარმოებული პროდუქცია. ლაბორატორიული კვლევის შედეგად დადგინდა, რომ ნაყინის 105 ნიმუშიდან, ანუ 105 ნიმუში შეამოწმეს, არც ერთი არ არის დაბინძურებული პათოგენური მიკროორგანიზმებით და ამას ადასტურებს სურსათის ეროვნული სააგენტო. მოკლედ, თამამად შეგიძლიათ გაიგრილოთ თავი ნაყინით, ტანიც გაიგრილეთ თუ გნებავთ, ამას ადასტურებს სურსათის ეროვნული სააგენტოც და კიდევ საკმაოდ ბევრი კარგი ამბავი გვაქვს თქვენთვის. ვერ ვთქვათ გრილი, მაგრამ შემონახული დილის განმავლობაში და შემდეგი 3 საათის განმავლობაში საკმაოდ აქტიურად ვაპირებთ თქვენთვის შრომას და მოდი ამაში ერთად დავრწმუნდეთ და ვნახოთ დღევანდელი გადაცემის ვიდეო ანონსი. 3 აგვისტოს საქმიანად იწყება კლიკის გენერალურ დირექტორთან საზააბაშიძესთან და ბესონ ამჩავაძესთან ერთად. მარიამ ადამია მასპინძლობს ნატალია ბახტაძე ენგლენდერს. ვიკა ქარდავა თიალომინაძეს თბილისი გარდენსის მარკეტინგის დირექტორს. დილა საქმიანად იწყება და რა თქმა უნდა ტელეპიროზე. ვიდეო ანონსის შემდეგ უნდა წარმოგიდგინოთ კიდევ ერთი რეიტინგი. დღესდღეობით YouTube-ზე მილიარდზე მეტი ადამიანია დარეგისტრირებული და ატვირთული ვიდეოების რაოდენობა 81,941,760 აღწევს. ვიდეოების ნახვა კი ყოველ წამს იმატებს მომხმარებლების რაოდენობას. თუმცა წამობრივად ალბათ ვერ, იმიტომ რომ აპლიკაციის შესავსებად ცოტა მეტი დროა საჭიროა. YouTube-ის პლატფორმას ძალიან აქტიურად იყენებენ მომღერლები, ბლოგერები და კინოგამქრალებლები. ყველაზე ნახვადი ვიდეოების ათეული კი ნიდგაზეთმა შემოგთავაზა და მეც სიამოვნებით გაგიზიარებთ. პირველ ადგილზე სწორედ ეს მუსიკალური კლიპია, რომელიც Forza 7-ისთვის დაიწერა და 2013 წელს ავტოსაგზაო შემთხვევაში გარდაცვლილ პოლ უოკერის ხსოვნას მიეწუნა. ვიდეოს 2,667,671 ნახვა აქვს. თქვენ იქნებით შემდეგი თუ კი დაინტერესდებით რომელ კლიპზე ეს საუბარი. მას მოყვება პოზიციურად ლუის ფონსის სიმღერა, რომელიც თელმა მსოფლიომ მალევე აიტაცა და რამდენიმე თვის წინ აიტვირთა სულ რაღაც YouTube-ზე და უკვე მოახერხა, რომ არსებული რეკორდების გაუმჯობესება ეთავა და ათეულშიც მოხვედრილი იყო. ვარაუდობენ, რომ ლათინო ამერიკელი შემსრულებლის ვოკალს მალე ვიხილავთ პირველ ადგილზე. ამ დროისათვის კი მისი მნახველების რაოდენობა 2,931,654,125-ია. მას მოყვება სამხრეთ კორეული შემსრულებელი ფეისვაი, რამდენიმე წლის წინ მოახერხა მას სხვათა შორის მთელი სამყარო აელაპარაკებინა. ეს სიმღერა ისმოდა ყველგან, მარტივი ტექსტი და მოძრაობები ალბათ არის მიზეზი, რის გამოც ვიდეო ძალიან პოპულარული გახდა და ამ დროისათვის მისი მნახველების რაოდენობა 2,946,646,606 შეადგენს. 23 წლის კანადელი მომღერალი, რომელიც შემდეგ პოზიციას იკავებს, 15 წლიდან მოყოლებული არასდროს რჩება ყურადღების გარეშე და მასზე ყვითელი ტაბლოიდები ხშირად საუბრობენ დაუსრულებლად. იყიდება მისი ალბომები, მუდმივად ემატება ფანები და არც გასაკვირი არ არის, რომ YouTube-ზე ის ყველაზე პოპულარული ვიდეოების სიაში მოხვდა, რადგან ჯასტინ ბიბერის ბიოგრაფია საერთოდ YouTube-დან დაიწყო. 2,688,827,428 ნახვა აქვს ამ სიმღერას.
და შემდეგი ეს არის ბრიტანელი შემსრულებელი ბრუნო მარსი კოლაბორაცია წარმატებული, რომელიც საკმაოდ პოპულარულია. კომპოზიციამ წარმატების გარდა 2 მილიარდზე მეტი ნახვა მოაგროვა YouTube-ზე. ამ დროისათვის დაახლოებით 2 მილიარდ ნახევარი არის მისი მნახველების რაოდენობა. როგორც აღმოჩნდა, შესაძლოა თქვენი ახლობლების, თქვენი შვილების ან თუნდაც თქვენთვის საყვარელი მულტფილმიც ხდება ამ ჩამონათვალში. ეს არის მაშა და დათუნიას ისტორია. არა მარტო ქართველი ბავშვების საყვარელი გასართობია, არამედ მთელი მსოფლიო აქტიურად უყურებს მის ახალ სერიებს და 2 მილიარდს აჭარბებს YouTube-ზე მისი მნახველების რაოდენობა. აი, შემდეგ პოზიციაზე კი ამერიკელი country-ის შემსრულებელი Taylor Swift-ია. დიხანია ის იპყრობს მსმენელების გულებს. მისი მუსიკალური ალბომები ყოველთვის გაყიდვადი იყო, როგორც აღმოჩნდა, YouTube-ზე პოპულარობას ბევრს არ უთმობს და არც ვიდეოს ნახვებით ჩამორჩება ვინმეს. დაახლოებით 2 მილიარდ 200 მილიონი მნახველი ყავს მას YouTube-ის ოფიციალურ გვერდზე. ესპანელი შემსრულებელი უკვე მრავალი წელი ახერხებს მსმენელების გულის მოგებას და მისი ვიდეო კლიპი, რომელიც 2014 წელს არის YouTube-ზე ატვირთული, დღემდე ყველაზე პოპულარული ვიდეოების სათავეშია. ეს სწორედ შემდეგი კლიპი გახლავთ და მისი მნახველების რაოდენობა დაახლოებით არის 2 მილიარდ 270 მილიონი. აი, შემდეგ ენგლიკა ინგლისიაზე, რომელიც 2014 წლიდან ამ დრომდე დაგან დროს სხვა სიმღერებთან შედარებით უფრო მეტია, მაგრამ დიდი ყურადღებით გიყურებთ მომავალებელი და ისინი. შემდეგი არის Maroon 5. ერთ-ერთი იმ ჯგუფებს შორის, რომელსაც ძალიან წარმატებულად აქვთ მუსიკალური კარიერა წლების განმავლობაში დაგეგმილი და საქმიანობას წლების განმავლობაში ახალ-ახალი სიმღერებით აგრძელებენ. მათი ერთ-ერთი ბოლო სიმღერა ზუსტად ამ მაჩვენებლის დასტურია, მათ შორის YouTube-ზეც, რომლის მნახველთა რაოდენობაც 2 მილიარდ 206 მილიონს უყოლდება დაახლოებით და ამ ათეულში ბოლო პოზიციაზეა კეტი პერის სიმღერა, რომელიც მრავალი წელია მთელი მსოფლიოს მასშტაბით საკმაოდ მოსმენადია. ჩაწერილი აქვს რამდენიმე სტუდიური ალბომი და მიღებული აქვს MTV-ის ჯილდოები, გრემის ნომინაციები და ითვლება ერთ-ერთ წარმატებულ ქალადაც ამერიკაში. ამიტომ მისი ვიდეოს ხილვა YouTube-ის ყველაზე პოპულარულ ვიდეოებში გასაკვირი ალბათ არ არის. აი, მნახველების რაოდენობას რაც შეეხება 2 მილიარდ 178 მილიონს უწოდება დაახლოებით. ასეთი არის ათეული YouTube-ზე არსებული ოფიციალური ეს არის მიმდინარე რეიტინგი, ხო? ეს არის მიმდინარე რეიტინგი, მაგრამ ამ ათეულში არ ხვდება სიმღერა, რომელიც ალბათ ყველაზე ხშირად არის ცოცხლად შესრულებადი, რომელიც ამ შემთხვევაში კი შენ დაბადების დღეს აღსანიშნავად იქნება. მე მხოლოდ შემიძლია პირდაპირ ეთერში მოგილოცო, მეტი არაფერი. სხვა დანარჩენი კეთილი სურვილები. დიდი მადლობა. მადლობა. ასეთი გვაქვს დღევანდელი დღე და გიორგის დაბადების დღეს ხოთაშორის არ ხდება კალენდრის სკოლაში. ნუ იმედი მაქვს ნილონგურაშვილი ამის შესახებ გამაფრთხილებდა, მაგრამ აი რა მოხდა ამას ნახავთ კალენდრის დღევანდელ სკოლაში. 1492 წლის 3 აგვისტოს ესპანელი მოგზაური ქრისტეფორე კოლუმბის 3 გემით თავის პირველ მოგზაურობას იწყებს, რომლის მიზანსაც ევროპიდან ინდოეთისკენ მოკლე გზის და ასევე ახალი კონტინენტის აღმოჩენა წარმოადგენდა. მისმა გემებმა სანტა მარიამ, პინტამ და ნინიამ კანარის კუნძულებს დასავლეთიდან შემოუარეს და ატლანტის ოკეანის გადალახვის შემდეგ ჩრდილოეთ ამერიკის სან სალვადორის კუნძულს მიაღწიეს. კოლუმბმა პირველად გადაცურა ატლანტის ოკეანის სუბტროპიკულ და ტროპიკულ ჩრდილოეთ ნახევარსფეროს პოლუსში და პირველმა ევროპელობიდან შეცურა კარიბის ზღვაში. სულ კოლუმბმა 4 მოგზაურობა განახორციელა. მისი პირველი ექსპედიცია 1492 წლის 3 აგვისტოს დაიწყო და 1493 წლის მარტში დასრულდა. 1922 წლის 3 აგვისტო ქართველი ფეხბურთელის ავთანდილ ღოღობერიძის დაბადების დღეა. ბასა, როგორც მას ეძახდნენ, სოხუმში დაიბადა. 1940-41 წლებში თამაშობდა სოხუმის დინამოში. მეორე მსოფლიო ომის პერიოდში არმიის რიგებში იყო. მონაწილეობდა კავკასიონისთვის ბრძოლაში. 1944 წლიდან ღოღობერიძე თბილისის დინამოში იწყებს თამაშს. 17 წლის განმავლობაში იცავდა გუნდის ღირსებას. ჩაატარა საკავშირო ჩემპიონატის 341 მატჩი, გაიტანა 127 ბურთი, რაც საკავშირო პირველობებზე დინამოელ ფეხბურთელებს შორის საუკეთესო შედეგად ითვლებოდა. ცნობილია ავთო ღოღობერიძის რეკორდი, რომელიც მან 1950 წელს ჩემპიონატზე 25 ბურთის გატანით დაამყარა.
ბიზნესი ახლებით განვაგრძობთ საქმიანი დილას საწარმოო საქართველოში გერმანული საკონსულტაციო კომპანია GFA Consulting Group-ის ექსპერტებთან ერთად მაღალი საექსპერტო პოტენციალის მქონე სექტორების შესწავლას იწყებს. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, ქართველი და უცხოელი ექსპერტები ერთად შეაფასებენ სხვადასხვა ინდუსტრიების საექსპორტო პოტენციალს, რის შემდეგაც შერჩეული სექტორების სპეციფიკის და გამოწვევების გათვალისწინებით ისინი შეიმუშავებენ შესაბამის სტრატეგიას და ექსპორტის ხელშემწყობ შედეგებზე ორიენტირებულ აქტივობებს. ამასთან სამინისტროს ინფორმაციით სექტორების შერჩევა სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ განხორციელებულ კვლევებსა და სექტორულ შეფასებებზე, ასევე საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკაზე დაყრდნობით მოხდება. სპეციალისტ როგორც ამაზე ანონსიც ითქვა, დღეს ამ და სხვა თემებზე ჩვენ ზვიად გვლივიძეს უმასპინძლებთ, რომელიც აწარმოა საქართველოში ექსპორტის მიმართულებას ხელმძღვანელობს, წლებია ვიცნობ ზვიას და ერთი გამორჩეული მენეჯერია, განსაკუთრებული უნარებითა და თვისებებით, ენერგიით, რომელიც ძალზე წაადგება მარიანა მორგოშიას უწყებას და მთლიანად ეკონომიკის სამინისტროს გუნდს. მიღმა ყველაფრის აწარმოა საქართველოში დაფინანსებულია და სწორედ ერთ-ერთი გამორჩეული პროექტია კომპანია შარავანდი, ანა, რომელიც გუშინ გახდა სწორედ აი ტრაგიკული შემთხვევის მსხვერპლი გულისხმობ კომპანია, თავად გულისხმობ ხანძარს, რომელიც აეროპორტის ტრასაზე წარმოიქმნა. ჩვენ ალბათ დავინტერესდებით ეკონომიკის სამინისტროში, თუ რას გეგმავენ კომპანიის მესვეურები თავად და აწარმოა საქართველოში ჩართულობა როგორ იქნება ამასთან დაკავშირებით. გუშინ გვიან საღამოს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით აუცილებლად მეტი ინფორმაციას ულმარლიკო ცოდუნება და მას მაყურებელს, საქმიანი დილის მაყურებელს და საქმის კურსის მაყურებელს აუცილებლად შევთავაზებთ. საინტერესო იქნება ასევე აწარმოა საქართველოს ის პროექტი, რომთან დაკავშირებით ვსაუბრობთ, უფრო მეტ დეტალს უკვე გამოშვების სრულობისას უნდა დაელოდოთ. ერთ შეხება დანარჩენს საქართველოს ფინანსთა სამინისტროს ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგებისა და აუდიტის ზედამხედველობის სამსახურს აუდიტის დამოუკიდებელ საზედამხედველო ორგანოთა საერთაშორისო ფორუმის სრულუფლებიანი წევრის სტატუსი მიენიჭა, რაც გადაწყვეტილებების მიღებისას ხმის და სამუშაო ჯგუფებში მონაწილეობის უფლებებს იძლევა. აუდიტის დამოუკიდებელ საზედამხედველო ორგანიზაციათა საერთაშორისო ფორუმი 2006 წლის 15 სექტემბერს არის დაარსებული და 18 იურისდიქციიდან წარმოდგენილი აუდიტის დამოუკიდებელი საზედამხედველო ორგანოს მიერ. დაარსების დღიდან IFR-ის წევრთა რაოდენობა მსოფლიოს მასშტაბით ზრდადია და დღეისათვის ის 52 იურისდიქციის ფარგლებში არსებულ საზედამხედველო ორგანოებს აერთიანებს. აღსრულების ეროვნული ბიურო კი მოქალაქეებს ახალ სერვისს ელექტრონულ მაღაზიას თავაზობს, ვებ გვერდზე განთავსებული იქნება საახსრულებელ წარმოების ფარგლებში დაყადაღებული ქონება საბაზრო ღირებულების 80%-ად. eShop NBA Go-G ნებისმიერ ფიზიკურ და იურიდიულ პირს საშუალებას მისცემს, რომ სახლიდან გაუსრულებლად მისთვის კომფორტულ გარემოში სასურველი ქონება შეეწინონ. თბილისის მერია პეკინის ქუჩაზე ცალმხრივი მოძრაობის შემოღებაზე ფიქრობს. დავით ნარმანიამ თბილისის მთავრობის ხდომაზე განაცხადა, რომ პეკინის გამზირზე ცალმხრივი მოძრაობის დაწესების თაობაზე კვლევა მიმდინარეობს. ამ დროისთვის პეკინზე პირველი ეტაპის სამუშაოების 90%-ზე მეტი უკვე დასრულებულია. წყალმომარაგების ქსელზე სამუშაოები დასკვნით ეტაპზეა, მიმდინარე კვირიდან კი უკვე GVP-ის სარეაბილიტაციო სამუშაოებს ქუჩის მარჯვენა მხარეს დაიწყავს. პროცესი დადგენილი გეგმა გრაფიკის მიმდინარეობს, რათა 10 სექტემბრისათვის სასწავლო წლის დაწყებამდე თანამოქალაქეებმა ქუჩაზე გადაადგილება შეუფერხებლად შეძლონ, განმარტავს დედაქალაქის მერი. სხვათა შორის მორიგი საჯარო განხილვა გენერალური გეგმის პროექტიცა იგეგმება შემდეგ ორშაბათს ტექნოპარკში და მე იმედი მაქვს, რომ ამ თემაზეც იქნება საუბარი გულისხმობ პეკინის გამზირის ცალმხრივ სატრანსპორტო მოძრაობად ჩამოყალიბებაზე საკმაოდ სერიოზული აზრთა სხვადასხვაობაა. და ასევე იმეც გამოთქვა, რომ კვირის დასაწყისში ამ საჯარო განხილვისას ამ კონკრეტულ თემაზე მერიის მესვეურების პოზიცია უფრო ნათელი იქნება. რა თქმა უნდა, დავალდებით, შესაძლოა ამ სატელევიზიო სეზონზე ამ ყველაფრის შეჯამება ვერ მოხერხდეს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, სექტემბრისათვის თემა აქტუალური იქნება და 10 სექტემბერს უკვე ვნახავთ, რამდენად იქნება დასრულებული პეკინის გამზირი და როგორ იქნება სარეაბილიტაციო სამუშაოების შედეგები. დედაქალაქში კი 512 ეგრეთ წოდებული ხრუშოვკაა, მათი უმეტესობა ბაჟებ-შაველას კვარტალებში, ქავდარაძის ტერიტორიაზე, კრძანისის რაიონში, ნაფტლუხსა და დიღმის მასივშია განთავსებული. მენაშენთა ასოციაციის ხელმძღვანელი ირაკლი როსტომაშვილი საქმის კურსთან ამბობს, რომ მსგავს შენობებში 12,000-მდე ოჯახი ცხოვრობს. ის ასევე აღნიშნავს, რომ ეგრეთ წოდებული ხრუშოვკების ჩანაცვლებას 20-25 წელი დასჭირდება. რაღაცა მე მგონი მორიგის სიგიჟე ან სიფსიხეა ეს რაღაც ხრუშოვკები, რომელიც ქართული ოცნების
კანდიდატის ვიდეო მიმართვის შემდეგ მისი ჩათვლით ლამის ყველა პოლიტიკურმა პარტიამ აიტაცა. არ ვიცი, დაველოდოთ რაღაც კონკრეტულ გათვლებს, მე ბიზნეს პროექტებს. ეს ციფრები და რიცხვები თუ გექნებათ ხელში მობრძანდით აქა. საკმაოდ საინტერესოც ვიცით მაგ თემაზე საუბარი, თვლაცაც არ აგვიშავს რა. თორე და იმედია რომ ეს თქვენი ბიზნეს გათვლები იქნება ციფრებით და რიცხვებით გამყარებული, თორემ ხრუშოვკების რეაბილიტაციის თემა ისეთ სახელს იძენს ყოველი არჩევნების წინ დაახლოებით როგორც საბჭოთა ანაბრების დაბრუნების თემა იყო. ამიტომ ბიზნესაც მოусმინოთ და რაც თავარია, კეთილი ინებეთ და ადამიანების წინაშე ანგარიშვალდებულებისთვის კონკრეტული დასაბუთება წარმოადგენთ. ანა, მეტიათესი არ არის ცოტა მომრჩეველი, ნამდვილად საინტერესო გათვლა შეიძლება არსებობდეს ამასთან დაკავშირებით, თუმცა მნიშვნელოვანია ყველა ის დეტალური გეგმა და ანალიზი, რომთან დაკავშირებითაც მათ შორის პოლიტიკოსები საუბრობენ და მათაც ჭირდებათ პასუხები კითხვაზე, როგორ აპირებენ, რომ ეს ცვლილება განახორციელონ და დავალდებით რა თქმა უნდა რიცხვებს და გეგმას, რომელიც ამ დროისათვის ჩვენი ინფორმაციით ჯერჯერობით ბოლომდე დაწერილი არ არის, თუმცა დაპირებები უხვად გაიცემა. ბათუმში კი მოძრავი მიკროავტობუსების ტექნიკური დათვალიერება დასრულებულია. მიკროავტობუსების მონიტორინგი ბათუმის მერის საქალაქო სატრანსპორტო განყოფილების თანამშრომლება უკვე განახორციელეს. შემოწმდა სატრანსპორტო საშუალების ვიზუალურობა, სავარძლების რაოდენობა, მათ შორის დაშორების მანძილი და სხვა სტანდარტები, რაც მგზავრების უსაფრთხო გადაყვანისთვის არის აუცილებელი. გამოვლინდა დარღვევებით, რის შესახებაც მძღოლებმა გაფრთხილებები მიიღეს და გაუთვალისწინებლობის შემთხვევაში მიკროავტობუსების მფლობელები მომავალში უკვე დაჯერიმდებიან ან საერთოდ სამარშრუტო ხაზიდან მოიხსნებიან. ქალაქში მოძრავი მიკროავტობუსების ტექნიკურ დათვალიერებას კი ბათუმის მერია ყოველწლიურად ახორციელებს. კომპანია ნიკორამ ბრუნვის 15% ზრდასთან დაკავშირებით განაცხადა. ნიკორა არ აქვეყნებს აუდირებულ კვარტალურ ფინანსურ მონაცემებს, თუმცა მენეჯმენტში ამბობენ, რომ კომპანია მოსალოდნელზე უკეთეს შედეგებს მიაღწია 2017 წლის პირველ კვარტალში. იანვარ-მარტში ბრუნვამ 74.7 მილიონი ლარი შეადგინა, რაც დაგეგმილ დაახლოებით 70 მილიონზე მეტი იყო და 15%-ით აღემატებოდა წინა წლის ანალოგიურ პერიოდს. ერთობლივი და საოპერაციო საქმიანობიდან კი მოგება დაგეგმილ 4,4 მილიონს 4,7 მილიონით აღემატება. უკრაინული ავიაგადამზიდავი უკრაინ International Airlines-ი შიდა რეისებზე ეკონომ კლასში ფასიანი კვების მომსახურების სერვისს აბრუნებს. ამიერიდან გაფრენამდე მინიმუმ 36 საათით ადრე მგზავრს ავიაკომპანიის ვებგვერდზე კვების შეკვეთა შეუძლია, რომელიც შემდგომ გაცხელებას აღარ საჭიროებს. სისტემა საშუალებას იძლევა მგზავრმა რამდენიმე კერძი ერთდროულად შეუკვეთოს და საფასურის გადახდა უკვე საბანკო ბარათით განახორციელოს. ყაზახეთის უმსხვილესი ავიაკომპანია რასტანასა და ყაზახეთის სახელმწიფო რკინიგზას 2017 წლის ბოლომდე სატვირთო ავიაკომპანიის დაფუძნების გეგმა აქვთ. ამის შესახებ განცხადება ყაზახეთის ინვესტირებისა და განვითარების საკითხებში ვიცე-მინისტრმა ალიკ აიდარბაევმა გააკეთა. მიღებულია გადაწყვეტილება, რომ ყაზახეთის ეროვნული რკინიგზა ავიაკომპანიას ერასტანასთან ერთად შექმნის. დღეისთვის კი რკინიგზა ეძებს პარტნიორს, რომელიც ამ მიმართულებით იმუშავებს. ჩვენს გეგმებშია, რომ წლის ბოლომდე შეიქმნას კომპანია და მოვიზიდოთ თუნდაც ორი საჰაერო ხომალდი, რათა საქმე დავიწყოთ, ამბობს ის და აღნიშნავს, რომ ყაზახეთში სატვირთო ავიაკომპანია ამ დროისთვის არ ფუნქციონირებს. ახლა უფრო ფართო ბაზრებზე უნდა გავიდეთ. ტესლას მზის პანელებიანი სახურავების ფასი სტანდარტული პანელების ფასზე 20%-ით ნაკლები იქნება. ამის შესახებ ინფორმაციას თავად კომპანია ავრცელებს. IHBT-ის ცნობით ტესლას მზის პანელებიანი სახურავის 1 კვადრატული მეტრი ეღირება $235. ტესლასა და SolarCity-ის მიერ წარმოდგენილი ერთობლივი კონცეფტი კი მომხმარებელს მზის სახურავების 4 ვარიანტს თავაზობს. მინის, ტექსტუალურს, ტოსკანურსა და თუნუქის მსგავს. პრეზენტაციის დროს ილონ მასკმა განაცხადა, რომ ეს სახურავი სტანდარტულზე უფრო გამძლე და იაფი იქნება და თან ელექტროენერგიას გამოიმუშავებს. მისივე განმარტებით, რადგან ეს სისტემა ელექტროენერგიის ხარჯებზე ბევრად მცირეა, მოთხოვნა და ინტერესი საკმაოდ მაღალია. როგორც ის აღნიშნავს, მზის ელემენტებიანი სახურავი შესაძლებლობას იძლევა სახლი აბსოლუტურად ენერგოდამოუკიდებელი იყოს. მას კი ხაზს უსვამს, რომ მათ მზის პანელებიანი სახურავი ნებისმიერი ოჯახისათვის ხელმისაწვდომი იქნება და ფასის გამოცხადების შემდეგ მომხმარებელს საშუალებას მისცემს ტესლა, რომ ახალ სახურავებზე წინასწარი შეკვეთები განახორციელონ. წინასწარი შეკვეთის ფასმა კი დაახლოებით $1000 შეადგინა. და Facebook-ი არანაკლებ პოპულარული
კომპანია სპეციალურად სახლში ვიდეოზარების მისაღებად მოწყობილობას ქმნის, რომელიც მათ ექსპერიმენტული ლაბორატორიის პირველი მნიშვნელოვანი პროდუქტს წარმოადგენს. ინფორმაციას თავად Bloomberg-ი ავრცელებს და აღნიშნავენ, რომ device მომავალი წლის ზაფხულში F8 კონფერენციაზე წარადგენენ, მას ექნება დაახლოებით 15-ინჩიანი სენსორული ეკრანი, smart კამერა, აუდიო, მისი ოპერაციული სისტემა კი დახვეწილი ხელოვნური ინტელექტი იქნება. კამერა შეძლებს 360 გრადუსიანი ვიდეოს ჩვენებას და კონკრეტულ სახეებზე ან ნივთებზე ავტომატურად მიახლოებას და ფოკუსირებას. ახლა კი დღევანდელ დღის წესრიგსაც უნდა გადავხედოთ. საკმაოდ აქტიურად იწყება დილა ნინგოროყას შვიდომერში მთავრობის ხდომაა ჩანიშნული 10 საათზე და მინისტრთა კაბინეტის წევრები სწორედ მთავრობის ადმინისტრაციაში შეიკრიბებიან. ასევე 10 საათზე საქართველოს რკინიგზაში საფრანგეთის რკინიგზის ექსპერტთა და საქართველოს რკინიგზის თანამშრომლების შეხვედრას გამართავს. ფრანგი და ქართველი რკინიგზელების ძირითადი განხილვის თემა 34 ევროდირექტივა, რომელიც რკინიგზის სტრუქტურულ რეფორმას შეეხება. 11 საათზე კი სასტუმრო რედისონ ბლუ ივერიაში საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი ჩოგოვაძე და შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის წარმომადგენელი ლია მელოძე ივლისისთვის საერთაშორისო ვიზიტორების სტატისტიკურ მონაცემებს შეაჯამებენ. აი ამ რიცხვებზე ხვალ ვისაუბრებთ. დღეს კი 11 საათზევე ვისოლი რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომთან ერთად ჩქაროსნული ავტომაგისტრალის გორის მონაკვეთზე მდებარე დასვენების და მომსახურების კომპლექსის ტერიტორიაზე ელექტრომობილების დამტენ მეორე სადგურს გახსნის და პირველად საქართველოში ეკო დრაგს ელექტრომობილების ავტორბოლასაც გამართავს. 12 საათზე კი შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე მზაზე სოფრომაძე გეგმავს ბრიფინგის გამართვას თემაზე სამუშაო მაძიებელთა პროფესიული მომზადება. გადამზადების სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში 10 შემდუღებელია პოლონეთში გადამზადებული და დასაქმებული. 12 საათზე ისევ შრომის უსაფრთხოების კანონთან დაკავშირებით გაიმართება სამუშაო შეხვედრა. ამ ყველაფრის საქმის კურსში რა თქმა უნდა ზუსტად 15 საათზე იქნებით ბექა ბაციკაძესთან ერთად და საინტერესო ამბებს შემოგთავაზებთ ყველა ამ თემასთან ერთად. აი ახლა კი დრო არის რომ უკვე ვალუტის კურსის შესახებ მოვისმინოთ ინფორმაცია, რომელსაც გიორგი წარმოგვიდგენს. ლარი პრინციპში ლარი დოლართან მიმართებაში პრინციპში იგივე ნიშნულზეა 2 ლარი და 39.9 თეთრი ღირს გამყარებულია შედარებით ევრო, რომლის კურსი დღეისთვის უკვე 2 ლარი და 93 თეთრია. გაუფასურდა თურქული ლირა და მისი შეძენა 68 თეთრად შეგეძლებათ. აი ფუნტის ფასი კი 3 ლარი და 17 თეთრია. ამასობაში ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ვალდებულებების აუქციონზე 40 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების ერთწლიანი 364-იანი ვადიანი ფასიანი ქაღალდები გაიყიდა. ეროვნულმა ბანკმა დაადასტურა ოფიციალურად, რომ აუქციონში მონაწილეობა კვლავ 8 კომერციულმა ბანკმა მიიღო და მოთხოვნა 125.800.000 ლარი გახლდათ. შეგახსენებთ კიდევ ერთ ინფორმაციას, რომ წელს ეროვნულმა ბანკმა სავალუტო აუქციონებზე უკვე ჯამში გუშინ დავითვალეთ 109.750.000 დოლარი შეისყიდა. წლის დასაწყისიდან ეროვნულმა ბანკმა რეზერვები 7 ჯერ შეავსო. აქედან 70 მილიონი დოლარის შესყიდვა ივნისში მოხდა 4 აუქციონის შედეგად, ხოლო ბოლო აუქციონი გუშინ გაიმართა და სებმა დამატებით 20 მილიონი დოლარი შეისყიდა. 2017 წელს ეროვნულ ბანკს დოლარი ჯერჯერობით არ გაუყიდებს. დღევანდელი დღე შემილია იდეაში ეროვნული ბანკის დღესაც გამოვაცხადო, ვატყობ იმდენი ინფორმაციაა, თანკობა გვენეტაძემ ვიდეო მიმართვებიც განაახლა, თუმცა მანამდე ესეთი განცხადება იყო, ეროვნული ბანკი კორპორაციულ ობლიგაციებში ინვესტირების მსურველებს აფრთხილებს. ეროვნული ბანკის ინფორმაციით ინვესტირებული თანხის ძირისა და პროცენტის გადახდა დამოკიდებულია კომპანიის გადახდის უნარიანობაზე. გარდა ამისა, ფინანსურ ინსტრუმენტმა შესაძლოა ნაწილობრივ ან სრულად დაკარგოს საბაზრო ღირებულება, ამიტომ ასეთ ინსტრუმენტებში ფულის დაბანდება ინვესტორის პირად რისკთან არის დაკავშირებული და შესაბამის სიფრთხილესა და ანალიზს საჭიროებს. თუკი კორპორატიულ ობლიგაციაში ინვესტირებას გადაწყვეტ, ამას ეროვნული ბანკი ამბობს, ხოლო დაპირებული საპროცენტო
100% განაკვეთის შესახებ ინფორმაციის მიღება არ არის საკმარისი და აუცილებლად უნდა დაფიქრდეთ ინვესტიციასთან დაკავშირებულ რისკებზეც. ეს რისკები კი ძირითადად ჩამოთვლილი და განხილული უნდა იყოს ობლიგაციების ემისიის პროსპექტში, ემიტენტი კომპანია და კომპანიის სახელით ობლიგაციების გაყიდვით დაკავებული ბროკერი ვალდებულნი არიან ობლიგაციის შეწყვეტით დაინტერესებულ ყველა პირს მიაწოდონ ამ პროსპექტის ასლი. დოუზე აქვე ვიტყვი ძალიან მოკლედ, რომ აგვისტოს პირველივე დღეს Dow Jones-ის ინდექსმა თითქმის 22,000-იან პუნქტს მიუახლოვდა, ეს საკმაოდ დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია ამან. ამაში ცოტა ანალიტიკოსებს ეჭვიეპარებოდათ, მაგრამ როგორც ჩანს, შეერთებული შტატების საბანკო სექტორის აქციების ზრდის ფონზე ქვეყნის ბაზარი ძლიერდება. ამას თუ დავუმატებთ იმ ამბავს, რომ დონალდ ტრამპი ამბობს თავის ტვიტერზე, რომ 6 თვის თავზე არჩევნებიდან საფონდო ინდექსებმა თითქმის 20%-ით მოიმატა. მოკლედ, საფინანსო კომპანიების საფონდო ინდექსებმა 10 წლის განმავლობაში ამ შემთხვევაში დადასტურებულად ყველაზე მაღალ მაჩვენებელს მიაღწია. Bank of America, Citigroup-ი, JP Morgan Chase-ის კოტირებები მიმდინარე წლის 1 აგვისტოს მაჩვენებლებით 1%-ზე მეტად გაიზარდა. საუბარია Dow Jones-ის ინდექსზეც, რომელმაც რეკორდულ მაჩვენებელს ახლა არის პირდაპირ ეთერში თითქმის 22,000 მიაღწია. საუბარია, დაზუსტებით თუ ძალიან გაინტერესებს 21,963-ზე იყო საუბარი. რაც შეეხება Standard & Poor's-ის ინდექსს, აქ ვაჭრობა 2476 პუნქტამდე, აქაც ცხადია ზრდით დასრულდა. წარმოების სექტორის საქმიანობის აქტივობის ინდექსი საუბარია ISM Manufacturing მიმდინარე წლით ივლისში კი 56,300 პუნქტამდე შემცირდა. ივნისში ანალოგიური მაჩვენებელი 57,800 იყო, რაც 3 წლის განმავლობაში უმაღლესი მაჩვენებელი გახდა. კარგი. დაუბრუნდეთ საქართველოს და მეტადრე ისევ ამინდის პროგნოზს, რომელსაც კვლავ ანა წარმოგვიდგენს Seoul Development-ის დახმარებით. ქუთაისის ლიდერობას ისევ ართმობს, გარემოს ეროვნული სააგენტო კი იტყობინება, რომ საქართველოში ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთით მდგარი გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დროგამშვების ღურბლიანობის მომატებაც, უმეტესად კი უნალექოთ, თუმცა ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 32 გრადუსი იქნება, ბათუმში 31 გრადუსი, ქობულეთში 30 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში 39 გრადუსია დღეს მოსალოდნელი, ზუგდიდში 36, ოზურგეთში კი 27 გრადუსი, ონში 35 გრადუსი დაფიქსირდება, გორში 37 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა და ცხინვალში და მარნეულში 36 გრადუსი იქნება. ისევე როგორც რუსთავში, სადაც ანალოგიურად 36 გრადუსია მოსალოდნელი. ახალციხეში 35 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ბორჯომშიც, პაკურიანში კი 30 გრადუსი დაფიქსირდება. ახალქალაქში 31 გრადუსი ვარაუდობენ სინოპტიკოსები, სტეფანწმინდაში 24 გრადუსი და თელავში 36. რაც შეეხება დედაქალაქს, აქ გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება ნავარაუდები, თუმცა უნალექოთ იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და დღის განმავლობაში არის მაქსიმალური ტემპერატურა 36 გრადუსს მიაღწევს. და საკმაოდ სერიოზული. როგორ თქვა, რომ ესეც შენი დაბადების დღე საჩუქარია. არანაირად გეოდებით ჩვენთან წამყვანების ლოკაციაზე, აუცილებლად დაუბრუნდებით მაგას დაახლოებით 9 საათის შემდეგ, მანამდე კი საკმაოდ საინტერესო ეთერი და სტუმრიანობა გველის, რომლის ანონსიც უკვე ნახეთ. გავიდეთ რეკლამაზე, შემოსავლების დრო ტელევიზორზე და მალე დაგებრუნდებით. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. კარგი ამბით განვაგრძობთ ეთერს. ხიშჭკვიან ბეჭედს ახალი ფუნქცია დაემატა. კნიკის საშუალებით მოქალაქეები უკვე კინოთეატრებში შეძლებენ შესვლას. კნიკი ქართველი სტუდენტების სტარტაპია, რომელიც ბაზარზე რამდენიმე თვის წინ გამოჩნდა. საქმიანი დილის მაყურებელი კნიკსაც და მის შემქმნელებსაც
ფაქტობრივად პირველივე დღეებიდან იცნობს, რამდენჯერმე ეტაპობრივად ერთად ინფორმაციაც გავაახლეთ მათ შესახებ. დღევანდელ ამბებს კი უკვე სტუმართან ერთად განვიხილავ. ჩვენი სტუმარია შოთა კვიციანი, კნიკის გენერალური დათო კვიციანი, უკაცრავად კნიკის გენერალური დირექტორი. მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა რომ ამ სიახლეზე ვისაუბროთ, ანუ პროდუქტს ასე თუ ისე იცნობს ჩვენი მაყურებელი, თუმცა ინტერვიუს მეორე ნაწილი მინდა რომ ამასაც დაეთმოს, იმიტომ ვინ იცობაა და დარჩა კიდევ ვინმე იმანაც ახლოდან გაიცნოს თქვენი ტექნოლოგიური სტარტაპი. ჩვენ ვავითარებთ ისე იგი ზოგადად აღნიშნავ ბაღატექნოლოგიურ პროდუქტს, ჭკვიან მოწყობილობას ბეჭედს, რომელმაც უნდა გაერთიანოს ყველა იდენტიფიკაციის საშუალება და ახლო მომავალში დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ საფრთხეს სრულად ჩაანაცვლებს. დღესდღეობით უკვე პროდუქტი გაშვებულია, მესამე თვეა რაც გავუშვით და ეტაპობრივად ემატება სხვა ფუნქციები და ასე ვთქვათ, იზრდება კნიკი დროთა განმავლობაში ადგილობრივ ბაზარზე და ახალი სიახლე რაც არის, ერთი თვეა რაც დავასრულეთ ინტეგრაცია უკვე კინოთეატრებთან, კავიასთან და უკვე შესაძლებელი გახდა რომ ჩვენო მომხმარებლებმა ბილეთებისა და QR კოდების ნაცვლად გამოიყენონ ბეჭედი ძალიან მარტივად შესასვლელად ყოველგვარი ძალისხმევის გარეშე. დღეს კი უკვე დავანონსებ რომ ახალი კამპანია ეშვება და ამ კამპანიის ფარგლებში ჩვენი მომხმარებლები შეძლებენ რომ კინოთეატრებში 1 ოქტომბრამდე იარონ, ასე ვთქვათ, უფასოდ და ეს აბონემენტი მოიცავს 10 ბილეთს. ანუ ორი თვე ფაქტობრივად ვისაც კნიკის ბეჭედი ჰქონდა შეძენილი, ორი თვე მისთვის კინო უფასო. დიახ, ყველა ფილმი, ყველა სეანსზე. შვენიერი. და ხვალიდან იწყება ეს. ანუ აგვისტელი ასე პარასკევი, ანუ ვიკენდიდან უკვე შეიძლება რომ ისარგებლოს ამ მომსახურებით. რეალურად უკვე დღეს უკვე დაურიგებთ უკვე ჩვენ არსებული მომხმარებლებს ამ შესაძლებლობას გავუჩენთ და ახალი მომხმარებლები იქნებიან უკვე შეეძლებათ მისი გამოყენება. აი ამის უკან ტექნიკური მხარეც გვაინტერესებს, ანუ რა ამ ბეჭდის განვითარების დინამიკას უფრო კარგად გაიგებს მაყურებელი თუ დაახლოებით წარმოდგენას შეუქმნით რა სირთულესთან არის დაკავშირებული ყოველი ასეთი ფუნქციის დამატება. კინოთეატრების შემთხვევაში, ანუ ის სენსორები რაც აქვთ, აღჭურვეთ ახლით. როგორ მოხდა ეს? რაც შეეხება ჩვენს კავიასთან პარტნიორობას, ადგილზე იყო უკვე iPod-ებით აღჭურვილი და შეაბამისად დაგვჭირდა მხოლოდ დანამატი NFC-ის ხარდაჭერო გასჩენოდათ iPod-ებს და ეს მცირე წამკითხველები, რომ ძალიან მცირე ზომის უზრუნველყავით თავად კნიკმა უზრუნველყო და უკვე შესაძლებელი გახდა რომ ბეჭედი აღიქვას iPod-ებმა და გამოუჩინოს კონტროლიერს ის ინფორმაცია ბილეთის შესახებ. ანუ საუბარი პროგრამულ უზრუნველყოფაზე თუ უშუალოდ ნაწილზე, რომელიც წამკითხველზე? ორივე მიმართულებით არის ცვლილება, წამკითხველები დაემატა და ამის გარდა თვითონ კავიამ უზრუნველყო პროგრამული განახლება, რამაც შესაძლებელი გახდა რომ ეს დანამატი აღეკვა. თუ აპირებთ იგივე სერვისი დანერგოთ სხვა კინოთეატრებში, პრინციპში ბევრი აღარც დარჩა. დღესდღეობით უკვე არის ის პოინტის და თბილისის მორის კავიაში და დაემატება ახლო მომავალში უკვე დანარჩენი კინოთეატრებიც. ამ მიმართულებით გაფართოებას გეგმავთ, ანუ კულტურული ღონისძიებების, ანუ ყველა ეგრეთ წოდებული ვენიუ აპირებთ რომ აღჭურვილი იყოს, ამით თუ კინოთეატრებთან აკეთებთ უბრალოდ როგორც აემერჯერად კამპანიას, რომ ძალიან კაი ბონუსია, ახლა ორი თვე უფასოდ რომ კინოში შეგიძლიათ. შეიძლება ვთქვათ, რომ ამან თავისი როლი შეასრულოს და მე სხვა რამეზე ფოკუსებდა. ეს არის დაწყება იმ იდეის, რასაც ვავითარებთ, რომ ყველა ბილეთები და ბარათები გავაერთიანოთ და გარდა კინოთეატრის ბილეთების ახლო მომავალში დაემატება სხვა არსებული ბილეთებიც და აღარ დასჭირდებათ იგივე ივენთებზე ბილეთების გამოყენება ან სხვა თეატრებში და სხვა დაწესებულებებში. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. რაც შეეხება ანუ როგორც კამპანიას ამ გაყიდვების მიმართულებით რა ხდება? ანუ რატომ დადგა ამ კამპანიის ჩატარების საჭიროებას? ეს მთლიანი ან ბეჭდის განვითარების პოლიტიკის ნაწილი იყო, რომ
ყველაფერი მოიცვას თუ ხანდახან ეპიზოდურად გჭირდებათ ხოლმე ბუსტინგი გაყიდვების და ამასთან ერთად გვაინტერესებს უკვე რამდენი ბეჭედი არის წარმოებული, გაყიდული და როგორ აპირებთ რა არის თქვენი მაილსტონები ამ მიმართულებით, მაგალითად წლის ბოლომდე რამდენის გაყიდვას აპირებთ. მარკეტინგული კამპანიის დაწყების მნიშვნელობა ერთ მხრივ არის, რომ ცნობადობა გაიზარდოს და მეორე მხრივ ის რომ პროდუქტი, ასე ვთქვათ, სწრაფად მივიდეს მომხმარებლამდე და უფრო აქტიურად გამოყენებადი იყოს. მინდა აღნიშნო, რომ კამპანიას ჰქვია დანიშნე კინომოყვარული და რაც ასე ვთქვათ, ხარს უჭერს იმ პოზიციას, რომ ერთმანეთს ვაჩუქოთ ბეჭედი, მეგობრებს, ახლობელ ადამიანებს და მე ერთად უკვე იაროთ კინოში, მეტი დრო გაატარავთ ერთად, მეტი დრო გაატარავთ იმ ადამიანებთან ერთად, რომლის ინტერესებსაც იზიარებთ და ამასაც სტიმულიზაციას ვწევთ. ორი თვე თქვით ხო? ანუ რაც გაყიდვები დაიწყო. მესამე თვე არის. რამდენი ერთეულზე ვართ? დაინტერესება არის როგორც B2C მიმართულებით, ასე B2B მიმართულებითაც, მსხვილ საერთაშორისო კომპანიებთანაც გვაქვს მოლაპარაკებები და ასე ვთქვათ, ეს პროცესები ვითარდება დროთა განმავლობაში. წარმოების ნაწილი, მაშინ წარმოების ნაწილს შევეხოთ, როგორ ხდება წარმოება? მე ვიცი, რომ თქვენ ინდივიდუალურად თითოეულ ბეჭედს ინდივიდუალურად ამზადებთ. ანუ აპირებთ თუ არა გაყიდვების ზრდასთან ერთად ეს ჩაანაცვლოთ რამე უფრო ქარხნული წესით, თუ უბრალოდ მომსახურე პერსონალს დაიმატებთ ამ მიზნით და ეს თქვენ კონცეფციის ნაწილია, რომ აუცილებლად handmade იყოს, ხელით გაკეთებული იყოს. წარმოებასაც შეეხება ინდივიდუალური დიზაინით, რასაც ვამზადებთ, ვფიქრობთ, რომ ამ ნაწილს შევინარჩუნებთ ადგილობრივ წარმოებაში და გავზრდის სიმძლავრეს აუცილებლად და უკვე მუშაობთ იმაზე, რომ ახლომობაში გაიზარდოს ეს სიმძლავრე, რადგან საჭიროება უკვე არის და ამის გარდა პროდუქტის განვითარებასთან და ასე ვთქვათ, არჩევანის გაზრდასთან ერთად უკვე დაემატება სხვა შეაზრებებიც და წარმოებას რაღაც ნაწილი შეიძლება განვიხილოთ, რომ აუთსორსიც გავიდეს. რაც თქვა ბიზნეს განვითარების მიმართულებით, გაყიდვების ნაწილი რო ჩამოვაშოროთ, რა ეტაპზე ხართ? თქვენ ბრძანდებით აწარმოე საქართველოს ან ჯიტას გამარჯვებული, როგორც გლობალური კომპანია დაფინანსდით 100,000 ლარით, როგორ აითვისეთ ეს თანხა პრესიდ ინვესტმენტი და სად როგორ ვინ არიან ინვესტორები, ვისთანაც პიჩავთ და მოელით, რომ მიიღებთ უკვე სიდ ინვესტმენტს, რაც კიდევ უფრო განავითარებს თქვენ ბიზნესს. პრესიდ ინვესტიცია, რაც სტარტაპ საქართველოს გამარჯვების შედეგად მივიღეთ, დიდი ნაწილი მოხმარდა პროდუქტის განვითარებას და შემდეგ უკვე ბაზარზე გაშვებას. ანუ უფრო ტექნოლოგიურ ნაწილზე იყო ეს თანხა მიმართული. დიახ, პროდუქტური დასრულებულიყო განვითარება და უკვე დარჩენილი ნაწილი მერე ბაზარზე გაშვება მარკეტინგული აქტივობებისთვის. რაც შეეხება უკვე შემდეგ ეტაპებს, აქტიურად მუშაობთ, რომ სიდ ეტაპი დავხუროთ და შეხვედრები გვაქვს სხვა ინვესტორებთან. 2-3 თვის წინ მქონდა ნორვეგიაში შეხვედრები ინვესტორებთან და დიდი იმედი გვაქვს, რომ ახლო მომავალში უკვე შეაძლებელი იქნება, რომ ეს რაუნდი დავახუროთ. რა ტრექშენს აჩვენებთ ამ შეხვედრებზე? ანუ რითი ამაყობთ და რასეუნებით მონეტარიზების რა დამატების სტრატეგია გაქვთ? რითი პირდებით, რომ ინვესტორისთვის ხეირიანი იქნება თქვენ ბეჭედში ინვესტირება? პირველ რიგში ვაცნობთ კონცეფციას და ყველას ძალიან მნიშვნელოვანი არის ის პრობლემა, რასაც ვაგვარებს და დიდი არის ინტერესი. რაც შეეხება ტრაქშენს, მართალი ახალდაწყებული კომპანია ვართ, თუმცა ის დაინტერესებები როგორც სახელმწიფო სექტორიდან, ისევე კერძო კომპანიებიდან და პარტნიორები, ასევე ის დაწყებული გაყიდვა და საზოგადოების დაინტერესება, დამატებით ინტერესს აღზრდავს უკვე ინვესტორში. რამდენიმეჯერ ვახსენეთ საერთაშორისო დონეზე შეხვედრები, თქვენი კომპანიაც გლობალურ კომპანიად მოიაზრება, მაგრამ ამ ბაზარზე არიან სხვა მოთამაშეებიც, რომელიც ასევე smart badge-დებით პრინციპში უკვე პირდაპირ კონკურენტები არიან, იმიტომ რომ თქვენს ერთი და იგივე ბაზრისთვის იბრძვით, ვინაიდან თქვენს გლობალურ ბაზარზე ხართ ორიენტირებული. ამ მიმართულებით რა ხდება?
ხდება სად არიან აქ ამასობაში როგორ განვითარდნენ თქვენი კონკურენტები და როგორ ინარჩუნებთ თქვენ კონკურენტულ უპირატესობას? თუ დავაკვირდებით, ტენდენცია ჭკვიანი ბეჭდების ძალიან აქტუალური ხდება და ბევრი დიდი კომპანიაც ინტერესდება სხვა სექტორის მიმართულებით და ეს ძალიან გვახარებს. ეს იმას ნიშნავს, რომ ანუ დაინტერესება არის რეალურად ამ მიმართულებით და მოლოდინები, რომ მომავალში ეს ვერებლი იქნება მნიშვნელოვანი ნაწილი ყოველდღიური ცხოვრების. რაც ან თვითონ ბაზარიც იზრდება. ბაზარი იზრდება ძალიან სწრაფად. არის ჭკვიანი ბეჭდები healthcare-ის მიმართულებით, უკვე tracking-ის მიმართულებით. რაც შეეხება იდენტიფიკაციის მიმართულებას, ამ მიმართულებით რამდენიმე კომპანია არის სოფლიოს მასშტაბით, ტოკენი გამოჩნდა ახლახანს, NFC ringi, Kerry. რეალურად ეს კომპანიები არის ძალიან ახალი დაწყებული NFC rings არა აქვს ჯერ payment ringi გაშვებული ბაზარზე ქერმა დაიწყო მაგრამ მხოლოდ ინგლისში არის ჯერჯერობით შეძენა შესაძლებელი და ის უნიკალური ნაწილი რაც ჩვენ გვაქვს კვლავ ნარჩუნდება ის რომ არ შემოვიფარგლებთ მხოლოდ გადახდების მიმართულებით და გარდა იმისა რომ ვქნით პროდუქტს იგივე გადახდის მიმართულებით რომელიც საერთაშორისო ბაზარში შეიძლება მომენტალურად გამოიყენონ ადგილობრივ ბაზარზეც კონკრეტულად წერტილოვნად ვავითარებთ ხარდაჭერას ჩვენი პარტნიორების დახმარებით რაც უკვე შეაძლებს ხდის რომ ყველა სხვა იდენტიფიკაციის საშუალება დავივიწყოთ და გავერთიანოთ ერთ მოწყობილობაში ანუ მიუხედავად იმისა რომ Kerry ფაქტობრივად ერთად დაიწყეთ ცოტა უფრო ადრე იყო მომსახურებების პალიტრა თქვენთან უფრო დიდია დიახ, სტრატეგია, რასაც ჩვენ ვავითარებთ, არის განსხვავებული და შესაბამისად ის კომპანიები არც მუშაობენ ამ მიმართულებით. ჩვენი კონცეფცია არის ამიტომ გამორჩეული. ძალიან საინტერესოა ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ, გლობალურ წარმატებას. დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. ეს არც პირველია და არც უკანასკნელი იქნება. ჩვენ ძალიან ბევრჯერ დავსხდებით ამ სტუდიაში და მანამდე იმედი მაქვს ჩვენს გავფართოვდებით თქვენს პარალელურად. უღმესი მადლობა დაუბრუნდებით სტუდიაში. წარმატებები დათოგვიციანს და კნიქის ვადასტურებ რომ ჩვენ მივყვებით ყველა იმ თემას, რაც წამოწეული იყო ამ სტუდიაში და კნიქი ზუსტად ის ბიზნესია, რომელსაც დათოგვიციანი და მისი პარტნიორები მართავენ, რომელიც ვითარდება და უერთდების სურვილებს წარმატებასთან დაკავშირებით. და შემდეგი თემა გარემოს დაცვა და აქტივიზმის მიმოხილვა მსოფლიოსა და საქართველოში ამ თემაზე ჯეოსელის ინიციატივითა და პროექტი ვიცის პარალელში სტუდენტებისთვის შაორის მომავლის ბანაკში სემინარი ჩატარდა, რომელიც მიზნად გარემოს დაცვითი მიმართულებით ახალგაზრდების დაინტერესებას და ცნობიერების ამაღლებას ისახავდა. სპეციალური სემინარებისა და შაორის მომავლის ბანაკის შესახებ საკმაოდ საინტერესო სიუჟეტი მომამზადა მარიამ ადამიანს. მოდი ერთად ვნახოთ. შაორის მომავლის ბანაკში ჯეოსელი საქართველოს განათლების სამინისტროსა და ბავშვთა და ახალგაზრდობის ცენტრის მხარდაჭერით პროექტ ვიცის ფარგლებში სტუდენტებს პერმანენტულად სხვადასხვა თემაზე სპეციალურ სემინარებს თავაზობს. ვიცი ჯეოსელის ინოვაციური პლატფორმაა, რომლის მიზანიც ქვეყანაში განათლების დონის გაუმჯობესება და ამ პროცესებში სტუდენტების მაქსიმალური ხელშეწყობაა. პროექტი სხვადასხვა საინტერესო მიმართულებებს გულისხმობს, თუმცა ამ ეტაპზე ზაფხულისა და დასვენების პერიოდში ვიციმ შაორის მომავლის ბანაკში მყოფ სტუდენტებს განსაკუთრებული სემინარები შესთავაზა და ამ პროექტს ჯეოსელის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინიციატივა მოვლა დაუკავშირა. სასემინარო თემა იყო გარემოს დაცვა და აქტივიზმის მიმოხილვა მსოფლიოსა და საქართველოში, რომლის ავტორი და წარმომადგენელი სით ჯორჯიას გენერალური დირექტორი ლევან ბუთხოზია. ეს არის გარემოს დაცვის საკითხებთან და გარემოს დაცვის არასამთავრობო ორგანიზაციებზე და აქტივიზმზე. ძალიან საინტერესო არის თვითონ სპეციფიკა, თვითონ იმ თვალსაზრისით, რომ რა არის გარემოს დაცვითი პრობლემატიკა საქართველოში და მსოფლიოში, რა არის გადაჭრის გზები, ვინ არიან ადამიანები, რომლებიც უნდა გადაჭრენ და იყო საკმარისად ესეთი საინტერესო აზრთა გასვლა გამოსვლა გარდა საჯარო ლექციისა თვითონ და გარდა პრეზენტაციული ნაწილისა აქტიურები არიან ძალიან ახალგაზრდები. გარდა ბანაკის ამ მსგავსი ტიპის შეხვედრები უახლოეს მომავალში ჯეოსელ ჰაბშიც გადაინაცვლებს, შედეგად კი უფრო მეტი სტუდენტის დაინტერესება მოხდება. მეტი აქტივისტი ჩაერთვება პლატფორმაში და მოხდება ცნობიერების ამაღლებაც. ძალიან საინტერესო ტრენინგი გამოდგა საბოლოო ჯამში, ვინაიდან ვეწებოდით სტუდენტები, ახალი თაობა, რომელიც დაინტერესებულია ამ პრობლემით. გარემოს დაცვა 21 საუკუნის ნამდვილად გლობალურ პრობლემად არის აღიარებული და სტუდენტები როგორც ახალი თაობა ვართ
ახალი ძალა ამისთვის, ანუ ამ პრობლემის გადასაჭრელად, ნამდვილად საინტერესო რეკომენდაციები იყო, საინტერესო თემა იყო. პირადად მე დაინტერესებული ვარ ამ მიმართულებით და საკმაოდ აქტიურად ვერთვები. გასულ წელს მოვლაშიც ვიღებდი მონაწილეობას საკმაოდ აქტიურად და გავაგრძელებ კიდევაც მონაწილეობას. რაც შეეხება ტრენინგს, საინტერესო იყო, რადგან კონკრეტული მაგალითები იყო მოყვანილი საქართველოში სამოქალაქო აქტივიზმის, მწვანე აქტივიზმის კონკრეტული кейსები და თუ როგორ შეიძლება ჩაერთოს თითოეული ჩვენგანი და როგორი გავლენა შეგვიძლია მოვახდინოთ ამ სფეროსთან დაკავშირებით. ინფორმაციისთვის მომავლის ბანაკი შაორში ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის მიერ ხორციელდება, რომლის მიზანია სხვადასხვა სახის კულტურულ საგანმანათლებლო და გასართობ შემეცნებითი ღონისძიებების საშუალებით. საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ მცხოვრები ახალგაზრდების აქტიური დასვენებით უზრუნველყოფა. მათთვის არაფორმალური განათლების მიღების შესაძლებლობა, ფიზიკური, სულიერი და ინტელექტუალური პოტენციალის ამაღლება, სოციალური ინტეგრაციის, ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია და საქართველოში მცხოვრები ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაციის ხელშეწყობა. პირველად ქართული ღვინის ისტორიაში, იტალიაში ღვინის საერთაშორისო კონკურსზე ბადაგონის ღვინო საფერავი რეზერვი უმაღლესი ჯილდოთი Grand Gold მედალით დაჯილდოვდა. კომპანიაში ამბობენ, რომ ეს ქართული ღვინისთვის უპრეცედენტო შემთხვევაა. კონკურსი ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციის International Organization of Wine and Wine ხარდაჭერით ტარდება. კონკურსი კი Mondial de Wines Extreme Servim იმედია სწორად გამოთქვი. სხვა ღვინის საერთაშორისო კონკურსებისგან იმით განსხვავდება და გამოირჩევა, რომ ირჩევს საუკეთესო ღვინოებს მხოლოდ იმ რეგიონებიდან, რომლებიც ღვინის უნიკალურ ისტორიასა და ტრადიციას ფლობენ. ამასთან კონკურსზე კიდევ ერთმა ქართულმა ღვინომ, ჩიკოგიძის საფერავი, ამ შემთხვევაში საუბარია ჩიკოგიძის საფერავი 2015, მათ ვერცხლის მედალი მოიპოვეს. ესეც დიდი წარმატება. სიჩერიტო ბადაგონი, ულოცავთ ბადაგონს, საქმიანი დილის სტუდიიდან Grand Gold Medals და წარმატებებს უსურვებთ ქართულ ბიზნესს მთლიანად. წარმატებებს უსურვებ ანალაპიაშვილსაც, მას სულ რაღაც რამდენიმე წამში ბიზნესის და ეკონომიკის კოლაჟის მორიგი წარდგენა ექნება. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ ბიზნესმენ თემურ ქარჩავას ანაკლიაში უძრავი ქონება ექსპროპრიაციის წესით ჩამოართვა. გადაწყვეტილებას საკანონმდებლო მაცნეშია გამოქვეყნებული. სამართლებრივ აქტში კი აღნიშნულია, რომ ქარჩავას სახელზე დარეგისტრირებული მიწის ნაკვეთები და შენობა ნაგებობები ანაკლის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის მშენებლობის არეალში მოექცა, რის გამოც სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს კონტრაქტორმა ორგანიზაციამ შეფასე დისტანციური ზონდირებისა და გეოინფორმაციული სისტემების საკონსულტაციო ცენტრმა გეოგრაფიკმა ქარჩავას ქონების გამოსყიდვის მიზნით მიმართეს, თუმცა მხარეებს შორის შეთანხმება ვერ შედგა. ქარჩავას იმ უძრავი ქონების ჩამონათვალი, რომელზეც ექსპროპრიაციის წესი გავრცელდა საკანონმდებლო მაცნეზე, შესაბამის დოკუმენტებშია მითითებული. ქარჩავა ანაკლის სპორტის ტენდერში ჩინურ სახელმწიფო კომპანია Power China-სთან ერთადაც იღებდა მონაწილეობას. მთავრობის ხდომაზე კი დავით ნარმანიამ სამწლიანი მუშაობის შედეგები გუშინ უკვე შეაჯამა. დედაქალაქის მერი ამბობს, რომ 2014 წლის აგვისტოდან 2017 წლის აგვისტომდე გზის სარეაბილიტაციო და მიმდინარე შეკეთების სამუშაოები ჩაუტარდა 4 მილიონზე მეტრ კვადრატ ფართს. აქედან კაპიტალურად შეკეთდა 2 მილიონი კვადრატმეტრამდე გზის საფარი და 207 ქუჩა. ნარმანიას განცხადებით აშენდა ახალი და რეაბილიტაცია ჩაუტარდა არსებულ ხიდებს, მათ შორის იყო პუშკინის ესტაკა და ბარათაშვილის ხიდი და გულიას ხიდი. გარდა ამისა, სრულად ახალი გზები აშენდა სამება მახათას დამაკავშირებელ გზაზე და კრწანისი შინდისის გზაზე. თბილისის მერმა ისაუბრა ასევე 13 ივნისის სტიქიასთან დაკავშირებით და აღნიშნა, რომ 13 ივნისის სტიქიის შედეგების სალიკვიდაციოდ 90 მილიონი ლარი დაიხარჯა. დედაქალაქის მერმა ყურადღება გაამახვილა ახალი საბავშვო ბაღების მშენებლობასთან დაკავშირებულ თემაზე და განაცხადა, რომ 2014-17 წლებში თბილისში აშენდა და ექსპლუატაციაში შევიდა 12 ახალი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი საბავშვო ბაღი.
გარდა ამისა, 13 ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობა დღემდე მიმდინარეობს. 2014 წლიდან ამ დრომდე კი თბილისის ბაღებში ბავშვების რაოდენობა 7595-ით არის გაზრდილი. ახალი სასწავლო წლიდან კი 5 ახალი ბაღის გახსნით კიდევ 1500-მდე ბავშვის სკოლამდელი განათლების მიღებას სახელმწიფო სასწავლებელში შეძლებს. გერმანიას განცხადებით, წარმატებით არის განხორციელებული პროექტ ახალ თბილისის პირველი ეტაპი და სრული რეაბილიტაცია აღმაშენებლის გამზირს მარჯანიშვილის მოედნიდან ზაარბრუკელის მოედნამდეა ჩატარებული. დიღმის გასხვისებული ტყე-პარკის ნაწილი და სარეკრეაციო სივრცის სახით დედაქალაქს კიდევ 1.5 ჰექტარზე მიწის ნაკვეთი დაუბრუნდა. მთლიანობაში დიღმის გასხვისებული ტყე-პარკიდან ამ დროისათვის ქალაქს 2.5 ჰექტარზე მეტი აქვს დაბრუნებული. დედაქალაქის მერი განმარტავს, რომ წინა საარჩევნო დაპირების შესაბამისად წინა ხელისუფლებების დროს გასხვისებული დიღმის ტყე-პარკის 1 ჰექტარი ტერიტორია დედაქალაქს სარეკრეაციო სივრცითის სახით აქვს დაბრუნებული. დასრულდა ასევე მოლაპარაკება კიდევ ერთ კერძო მესაკუთრესთან დაახლოებით ჰექტარ-ნახევარზე მეტი მიწის ნაკვეთის ადგილმონაცვლეობაზე. ნარმანი ამბობს, რომ თბილისის მთავრობის სხდომაზე ეს ყველაფერი უკვე ანგარიშად არის წარმოდგენილი და მერია შესაბამისი ხელშეკრულების პირობებს თბილისის საკრებულოს შესათანხმებლად წარუდგენს. დედაქალაქის მერის დღეს საქმის კურსის მაყურებელი ციხილავზე კიდევ ბევრ საინტერესო კითხვაზე პასუხს მოვისმენთ დავით არმანიასგან. თანაინვესტირების ფონდის მიერ დაფინანსებული 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს პროექტი შეკვეთილში მიმდინარე ზაფხულს გაიხსნება. საქმის კურსს განუცხადეს, რომ სასტუმროში ფუნქციონირებს 5 სხვადასხვა კატეგორიის 220 ნომერი ხედით ზღვაზე საპრეზიდენტო ნომრის ჩათვლით. 2000 კვადრატულ მეტრზე მოცულობის აუზი, ზღვაში 1150 მეტრზე შეჭრილი კიდევ ერთი აუზი, ღია და დახურული საცურავ აუზები, წყლის სასრიალო ატრაქციონები, ზამთრის ბაღი და ასე შემდეგ. ფონდის ცნობით სასტუმრო სრულყოფილად ფუნქციონირებს მთელი წლის განმავლობაში და მისი კონცეფციიდან გამომდინარე დამსვენებლებს შეეძლებათ, რომ წელიწადის ნებისმიერ დროს ესტუმრონ. როიტერის ინფორმაციით, ჩინური ტაქსის სერვის კომპანია დიდი ესტონურ კომპანია ტაქსიფაიში ინვესტირებას და თანამშრომლობას გეგმავს. ერთობლივად გავრცელებულ განცხადებაში კომპანიის წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ დიდი ხელს შეუწყობს ტაქსიფაის განვითარებას და დაეხმარება ევროპასა და აფრიკაში ყველაზე პოპულარულ ტაქსის სერვისად ქცევაში. ტაქსიფაი Uber-ის კონკურენტია, რომელიც ევროპის და აფრიკის 18 ქვეყანაში ოპერირებს და დაახლოებით 2.5 მილიონ მომხმარებელს ითვლის. მათ შორის ტაქსიფაით მომსახურება შესაძლებელია საქართველოში, ისევე როგორც ჩეხეთში, ლიტვაში, ლატვიაში, ბელორუსში, უკრაინასა და უნგრეთში. დიდის მომხმარებელთა რაოდენობა კი 400 მილიონს აღწევს. 2016 წლის ბოლოს ამავე კომპანიამ ჩინური Uber-ის მართვის უფლება შეიძინა. 2017 წლის ფინანსური წელი მესამე კვარტალით ეფლისათვის წმინდა მოგებით 12%-ით ზრდა დაფიქსირდა და დაახლოებით 8 მილიარდ 720 მილიონ დოლარს მიაღწია. გაყიდვების ზრდა 7%-იანია, 45.51 მილიარდი დოლარი. როიტერი წერს, რომ ანალიტიკოსები ამ მაჩვენებელს 44.9 მილიარდ დოლარის ფარგლებში პროგნოზირებდნენ, თუმცა არსებული ინფორმაციით iPhone-ის გაყიდვების მესამე კვარტალში 1.6%-ით არის გაზრდილი. ფაქტსეტის ანალიტიკოსები კი აღნიშნავენ, რომ გაყიდვები 45.9 მილიონ ცალს აღწევს. iPad-ის გაყიდვები 15%-იან ზრდას აჩვენებენ, Mac-ის შემთხვევაში კი ზრდა დაახლოებით 0.9%-ია. Forbes-ის ინფორმაციით, მექსიკელმა ბიზნესმენმა მილიარდერმა კარლ სლიმმა New York Times-ის აქციები 10 მილიონ დოლარად გაყიდა. კომპანია Grupo Carsos გამოცემის 521.9 გასხვისებული აქცია გარიგება 28 ივლისს არის საბოლოოდ დაფიქსირებული, მას შემდეგ რაც New York Times-მა მეორე კვარტლის ფინანსური ანგარიში წარადგინა. 2015 წლის დასაწყისში ლიმმა New York Times-ში მისი წილი გაორმაგა და თითქმის 17%-იანი წელის მფლობელი გახდა. აქციების პაკეტის მოცულობა მაშინ 370 მილიონ დოლარად იყო შეფასებული. ესეთი იყო ბიზნეს სიახლეების მეორე ნაწილი. ახლა კი დრო არის, რომ საერთაშორისო საავტო მიმოხილვას გავეცნოთ, რომელსაც შოთა წარმოგვიდგენს. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია იქნება კრიპტოვალუტებთან დაკავშირებითაც. ნახავთ, როგორი ცვლილება არის ბიტკოინის ფასში, მას შემდეგ რაც ბიტკოინი ორად გაიყო და შესაბამისად უფრო დაბალღირებულებიანი ბიტკოინის წარმოქმნამ განაპირობა ის, რომ ბიტკოინის ფლობელები ახლა უკვე ორი სახის კრიპტოვალუტის ფლობელებიც არიან. მოკლედ ველოდებით შოთასგან ამბებს. მადლობა ანა, ასეთ კარგი წარგად
წარდგენისთვის გუშინ მცირეოდენი მომჯობინების შემდეგ დოლარმა ახალი სარეკორდო სიდაბლეები დავლაშქრა. გუშინ ძირითადი სავალუტო კალათის მიმართ დოლარის გაუფასურებას საფუძვლად დაედო კერძო სექტორში დასაქმების ახალგამოსული სტატისტიკა. ADP-ის და Moody's Analytics-ის ცნობით ამერიკის კერძო სექტორმა მხოლოდ 178,000 სამუშაო ადგილი შექმნა გასულ თვეს, რაც შესამჩნევად ჩამოუვარდება პროგნოზს 185,000. ეს ამერიკის შრომის ბაზრის შენელებაზე მიანიშნებს, რაც თავის მხრივ ამყარებს ეჭვს, რომ ფედერალური სარეზერვო ბანკი უკუაგდებს თავის გეგმას მონეტარული პოლიტიკის წელს კიდევ ერთხელ მესამედ გამკაცრების მიმართულებით. დოლარის შეფერხებამ გირვანქა სტერლინგი მოაძლიერა ზუსტად Bank of England-ის თათბირის წინ, სადაც საპროცენტო განაკვეთის ბედი უნდა გადაწყვეტს. დღეს გაიმართება ეს თათბირი. ახლა გირვანქა სტერლინგის ფასი დოლარსა და 32 ცენტს აჭარბებს, ევროს ფასი დოლარსა და 19 ცენტს აღწევს, ხოლო იაპონელებისთვის დოლარი 109 იენზე იაფირებს. რაც შეეხება კრიპტოვალუტებს, მოგეხსენებათ სამშაბათს ბიტკოინი ორად გაიყო, ბიტკოინა და ბიტკოინ ქეშად გაყოფის დღეს ბიტკოინ ქეში $300 გადა, დღეს კი მისი ფასი უკვე $400 აღწევს. გუშინ რაღაც მომენტში ფასი $700-ზეც დაფიქსირდა, მაგრამ არა ჩამოვიდა და 400 იყო. ბიტკოინი 2725-29 დოლარი ღირს, თავად ბიტკოინი. გაუმართლად იმათ, ვისაც ბიტკოინი ჰქონდათ, ვინაიდან ბლოკჩეინზე ბიტკოინსა და ბიტკოინ ქეშ საზიარო ისტორია აქვს და გაყოფა ნიშნავს, რომ რა რაოდენობის ბიტკოინიც ჰქონდათ მფლობელებს, იმავე ბიტკოინ ქეშს მიიღებდნენ ძალიან ბევრ ვირტუალურ პლატფორმაზე. რაიან ტეილორი, კიდევ ერთი კრიპტოვალუტის დეშქოვრის აღმასრულებელი დირექტორი, ფიქრობს, რომ ბიტკოინ ქეშს დიდი წარმატება არ უწერია, ბიტკოინ ქეშს სკეილინგის პრობლემა, სკალირების პრობლემა აქვსო. ცოტა დიდი ბლოკები კი გააჩნია, მაგრამ არ გააჩნია ტექნოლოგია, რომელიც იუზერების გაცილებით დიდ მასაზე სკალირების საშუალებას მისცემდაო ბიტკოინ ქეშსო. ყველანი მასწავით სკეპტიკურნი არ არიან, თუმცა გათვალისწინებდა და ალბათ ღირს. რაც შეეხება ეთერიუმს, მისმა ფასმა ოდნავ მოიმატა და $223 შეადგინა. ზემოთ ჩამოთვლილი სამეულოს შემდეგ მოდის რიპლი და ლაიტკოინი და პრინციპში ასე არის დაკომპლექტებული პირველი ხუთეული კრიპტოვალუტების და ეს ასეც დარჩება რაღაც პერიოდის განმავლობაში. ზაფხულის საშუალებულო სეზონის მიუხედავად, რომ ეს მსოფლიოში პრინციპში საშუალებულოა, კრიპტოვალუტები განსაკუთრებულ აქტივობას იჩენენ და აქტიურობას და დაძაბულობ კიდევ ბევრი საინტერესო ამბავი გველოდება წინ და არა მხოლოდ საქმიანი დილის მაყურებლებისათვის, პარალელურად შეგეძლებათ, რომ თვალი ადევნოთ ჩვენს ვებგვერდს BMG-ს და მუდმივად განახლებული ინფორმაცია გექნებათ აგვისტოს განმავლობაში, როცა სატელევიზიო სეზონი მცირე პაუზას გამოაცხადებს. ახლა ჩვენ მცირე პაუზა უკვე რეკლამის სახით გველოდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით სტუმრებთან ერთად.
როგორია ელექტრონული ტურიზმის განვითარების ტენდენციები, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ონლაინ სივრცე უფრო მეტად ავითვისოთ და ჩვენი ტურისტული რესურსების პოპულარიზაცია უკეთესად მოვახდინოთ. გეგმები, პერსპექტივები და გამოწვევები ტურიზმის ინდუსტრიაში. ამაზე მარიამ ადამია გვერდება, რომელიც სტუმარს უმასპინძლებს, ეკოტურიზმის ასოციაციის წარმომადგენელი იქნება დღეს მისი სტუმარი. მარიამ, დილამშვიდობის მოგესალმები. მიხარია შენი ამ ამპლუაში ნახვა და წარმატებულ ეთერს გისურვებ, რა თქმა უნდა. მადლობა დილამშვიდობისა. ანა, გამომდინარე იქიდან, რომ ინფორმაციულ საკომუნიკაციო ტექნოლოგიების განვითარებამ ფუნდამენტურად შეცვალა ტურიზმის ინდუსტრია და მნიშვნელოვანი გავლენა იქონია ტურიზმის ეკოსისტემაზე. შესაბამისად, დაახლოებით 30 წელზე მეტია, რაც ტურიზმის ინდუსტრია ორიენტირებულია ინტერნეტ საკომუნიკაციო ტექნოლოგიების პოტენციალის ათვისებაზე და დღეს უკვე კომპანიების ძირითადი ნაწილი, ანუ დაახლოებით 95% პირდაპირ თუ ირიბად დაკავშირებულია ინტერნეტთან. ამით მათ აქტიურად დაიწყეს თავიანთი პროფილური საქმიანობის გადატანა ინტერნეტ სივრცეში და გლობალურ ბაზარზე ადგილის დამკვიდრებაც. მართალია, რაც ახლა ვთქვი, ახალი არ არის, თუმცა ინფორმაციის სიძველის მიუხედავად საქართველოს ბაზარზე ინტერნეტ საკომუნიკაციო ტექნოლოგიების განვითარება მაინც მთავარ პრობლემად სახელდება. რამდენად განვითარებულია საქართველოში ონლაინ ტურიზმი და რამდენად დიგიტალიზირებული არის ინფორმაცია ვებში იმისათვის, რომ მეტი ტურისტი მოვიზიდოთ. დეტალებზე უკვე ჩვენს სტუმართან ნატალია ბახტაძესთან ერთად ვისაუბრებთ. დილამშვიდობის და მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად და იწყებთ დილას საქმიანად. პირველ რიგში მე მაყურებელს მინდა შევახსენო თქვენ შესახებ ერთი ინფორმაცია, რომ სწორედ თქვენ ხართ ორგანიზატორი იმ ფორუმისა, რომელიც ტექნოპარკში ჩატარდა და რომელიც ინტერნეტ საკომუნიკაციო ტექნოლოგიების განვითარებას დაეთმო ტურიზმის მიმართულებით. სწორედ ამ თემაზე სასაუბროდ მოგიწვევთ ჩვენთან ეთერში და რომ ვისაუბროთ და დავიწყოთ. პირველ რიგში იქიდან მინდა დავიწყო, რომ დღეს უკვე ძალიან მზარდი არის ტურისტების მხრიდან ინტერნეტით საკუთარი ტურების დაგეგმვა, იძენენ სხვადასხვა ბილეთებს და ასე შემდეგ. რომ გითხრათ უფრო დეტალურად, როგორ ფიქრობთ ქართული კერძოს ტურისტული სექტორი, რამდენად გაცნობიერებულად იყენებს ინტერნეტის შესაძლებლობებს და რამდენად სრულფასოვნად იყენებს მათ? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, დილამშვიდობისა ყველას ასევე მინდა ვუსურვო. დიახ, მართალი ბრძანდებით, ჩვენ ივნისში 3 და 4 ივნისს ქონდა ელექტრონულ ტურიზმის ფორუმი, სადაც ვეცადეთ, რომ თითქმის ყველა ის ძირითადი აქტორი, რომელიც საქართველოს ტურიზმს, ანუ ელექტრონულ ტურიზმის მიმართულებით მუშაობს, წარმოდგენილი ყოფილიყო. ამას გარდა ასევე მოხდა იმ ადამიანების, ანუ ახალგაზრდა სტუდენტების, რომლებიც ჩვენ შემდეგ უკვე ტრენერებად წავიყვანეთ კახეთის რეგიონში, მათი მომზადება იმისთვის, რომ დახმარებოდნენ კახეთის მცირე და მიკრო მეწარმეებს ზუსტადაც რომ ელექტრონულ ტურიზმში განვითარებაში და ასევე საკუთარი თავის წარდგენაში ელექტრონულ სივრცეში. ამასთან დაკავშირებით ანუ გავაკეთეთ ცოტა პატარა გადახვევას გავაკეთებ უბრალოდ რაც იქამდე მოხდა, ეს იყო ჩვენი მოკლე მიმოხილვა იმ ტურისტული სექტორის, როგორ არიან ისინი წარმოდგენილები კახეთის ტურისტულ სექტორს გულისხმობ ელექტრონულ სივრცეში. პირველი გამოცება გამოიწვია იმან, რომ უფრო მეტი ტურისტული ობიექტი იყო დარეგისტრირებული Booking.com-ზე მაგალითად, ვიდრე ჩვენ გვქონდა ეს რეალურად სიაში მოწოდებული სხვადასხვა სახელმწიფო თუ ასოციაციების მიერ. შემდეგ უკვე დეტალურმა ანალიზმა აჩვენა, რომ დარეგისტრირება არ არის იმდენად დიდი პრობლემა, არამედ უფრო დიდი პრობლემა არის აი ამის მართვა. ანუ მათი წარდგენა ელექტრონულ სივრცეში ხდებოდა სტანდარტულად, ანუ ყოველს ერთი და იგივე პროფაილი ჰქონდა ძირითადად. ხშირ შემთხვევაში არ ჰქონდათ ლოკაცია სწორი, ანუ არ ჰქონდათ საკუთარი ადგილი ზუსტად რუკაზე მონიშნული. მაგალითად, აი სიტყვაზე ავიღოთ, თქვათ იყო ერთ-ერთი საოჯახო სტუმრო, რომელიც აბსოლუტურად თელავის სხვა ნაწილში იყო მარკირებული და თვითონ სხვაგან მდებარეობდა. თქვენ პრობლემები ახსენეთ და აუცილებლად უნდა გკითხოთ, როგორი არის ქართულ ბაზარზე ტენდენცია, ანუ რამდენად მარტივად აქვთ მოწყობილი იგივე სასტუმროებს, ტურისტულ კომპანიებს თუ ჰოსტელებს საკუთარი საიტები, ანუ გულისხმობ ტურისტი რომ ჩამოდის, რამდენად მარტივად ჯავშნის ინტერნეტის მეშვეობით სასურველ ტურისტულ პროდუქციას. ანუ როგორც გითხარით, ძირითადად დასჯავშნის ვებგვერდები, რომლებსაც იყენებენ, ძალიან იშვიათად აქვთ საკუთარი ვებგვერდი. ხშირ შემთხვევაში მათ აქვთ ან პირადი პროფაილი Facebook-ზე, იშვიათ შემთხვევაში ჰქონდათ ბიზნესი, როგორც Facebook, ანუ Facebook-ზე, ასევე იყვნენ წარმოდგენილები TripAdvisor-ზე, მაგრამ უბრალოდ იმიტომ, რომ Booking.com-ზე იყვნენ, შემდეგ უკვე ისინი იყვნენ ასახულები TripAdvisor-ზე, თვითონ ამის შესახებ ინფორმაცია არ ქონიათ, ანუ იმასაც კი არ მართავდნენ. და ყველაზე ხშირი რაც იყო Airbnb-ზეც და Booking-ზეც იყო
არის ის, რომ ხშირ შემთხვევაში პროფაილი აქვს გაკეთებული სხვა ადამიანს, რომელმაც იცის ინგლისური და კომპიუტერი. ეს ხშირად არის ერთი ადამიანი, ვთქვათ, რაღაცა 5 ან 6 ობიექტისთვის. ძირითადად ერთი და იგივე ინფორმაცია დევს და თვითონ არ იციან ზუსტად რა დევს ინტერნეტში და რა მომსახურება უნდა გაუწიონ. აი ერთ მაგალითს გეტყვით, მაგალითად ერთ-ერთს ქონდა მონიშნული, რომ უფასეთ უწევს, მას რა ქვია, აეროპორტის მომსახურებას, ანუ შესულია ფასში, booking.com-ზე ქონდა ესეთი მონიშნო გაკეთებული და იყო სერიოზულად გაბრაზებული, რომ რას ქვია, არ გადამიხადა აეროპორტში რომ დავხვდიო და მივაკითხო, ამისთვის ფული არ გადამიხადა. აქვე გეტყვით, რომ როდესაც თქვენთან ინტერვიუსთვის ვემზადებოდა, ერთმა ჩემმა მეგობარმა მითხრა, რომ ანაკლიაში booking.com-ით დაჯავშნა სასტუმროდ, ჯენფესტეთ დასასწრება, თუმცა როდესაც ადგილზე ჩავიდა, უკვე ვეღარ მიაგნო მის სამართს სასტუმროს. ეს თითქოს და დეტალები რამდენად მნიშვნელოვანია და როგორ შეიძლება რომ გამოსწორდეს და ანუ დიგიტალიზირებული რამდენად არის ინფორმაცია ვებში. ეგ არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა. მე ვიტყოდი, ანუ თუ თქვენ გაქვთ დაჯავშნილი სასტუმრო და ვერ აგნებთ, იმიტომ რომ იმ სასტუმროს არ აქვს არც აბრა, არ არის სწორად მინიშნებული რუკაზე, ხო? ხშირ შემთხვევაში ხო უცხოელს არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ პირდაპირ ტელეფონზე დაურეკოს მეპატრონეს, ხო, რომელსაც ქართველები უფრო ხშირად ვიყენებთ ამ დამატებით საშუალებას იმისთვის, რომ სწორად მივიდეთ ადგილზე. Google-ის რუკაზე აღნიშნვაც ასევე პრობლემატურია კიდე მეორე საკითხი ეს გამო, იმიტომ რომ ძალიან ხშირად არ არის ზოგიერთი რუკაზე არ არის ზოგიერთი ქუჩები მაგალითად აღნიშნული, რომელიც შედარებით ახალია, ხო? ანუ ეს განახლებული ინფორმაცია არ არის. ამიტომ ლოკაციის დადგენას თუნდაც თელავში და სიღნაღში, რაც უნდა გასაკვირი იყოს, ხშირ შემთხვევაში ვაკეთებდით, ანუ spot yourself, ანუ შენ რა ადგილზეც იდექი, იმ წერტილს ვიღებდით ზუსტად კოორდინატებს და ამ კოორდინატების მიხედვით დაგქონდა შემდეგ უკვე რუკაზე, იმისთვის რომ ზუსტად სწორად ყოფილიყო მონიშნული. ქავტანი ნატალია, მაინტერესებს ასევე თუ კი ონლაინ ტურიზმი უფრო და უფრო დღე უფრო აქტიური და პოპულარული გახდება როგორც საქართველოს ბაზარზე, ასევე მსოფლიოში. მაინტერესებს თქვენი აზრით, გამოუჩნდება თუ არა სერიოზული კონკურენტი ტურისტულ კომპანიებს და დადგება თუ არა მათი არსებობის მნიშვნელობა კითხვის ნიშნის ქვეშ? იცით რა, არსებობა იმდენად კითხვის ნიშნის ქვეშ არ დადგება იმათი, ვინც თვითონ გადაიტანს საკუთარ ბიზნესს ონლაინ სივრცეში ასევე. იმიტომ რომ როგორც გითხარით, ანუ ახლა თუ იყო თქვა ადრე ტომას კუკს და ტუის, რომელიც ერთ-ერთი ანუ ეს ორი უზარმაზარი ბუმბერაზი კომპანია არის გერმანულ ბაზარზე და არა მარტო გერმანულენოვან ბაზარზე. ადრე უფრო მეტი თანამშრომელი ყავდა თქვა ოფისებში, რომლებიც ყიდნენ ტურ პაკეტებს, ძირთადად გაყიდვები გადადის ონლაინ რეჟიმში. ანუ ისინი ყიდულობენ ამ პაკეტებს ონლაინ. თორემ მომსახურება ყოველთვის ადამიანმა უნდა გაუწიოს და იმ ონლაინ რეჟიმში გაწეულ მომსახურების უკანაც როგორც წესი ადამიანი დგას. ამიტომ რომ იქ არის სხვადასხვა კითხვები, იმიტომ რომ არ არის ხო ეგრე, როდესაც სტანდარტული არის ყველასთვის მისაღები. ამიტომ ყოველთვის უნდა გაუწიოს ადამიანმა მომსახურება. როგორც გითხარით, ფორმა იცვლება. ის ტურისტული კომპანიები, ვინც მიიღებენ ამ ცვლილებას, ფორმისას და ანუ თვითონაც ამ მიმართულებით განვითარდებიან, არ ამგონია რომ პრობლემა შეექმნათ. უპირატესობების მიხედვით რომ დავყოთ, რა არის მთავარი უპირატესობა ონლაინ ტურიზმის, როგორც კერძო სექტორის, ტურიზმის სექტორის წარმომადგენლისთვის, ასევე თავად მომხმარებლისთვის ცხადია? პირველ რიგში, ანუ სამკუთხედად რომ განვიხილოთ, თქვა თუნდაც იგივე საოჯახო სასტუმროს დაჯავშნა თუნდაც იგივე ანაკლიაში, ხო? ადრე იყო რომ ჩვენ ანუ ტურისტი პირდაპირ ვერ უკავშირდებოდა კონკრეტულ საოჯახო სასტუმროს, ტურისტი უკავშირდებოდა კონკრეტულ სააგენტოს, იმ სააგენტოში ვინც ნახავდა ამ იმეილს, შემდეგ დაურეკავდა ანაკლიაში საოჯახო სასტუმროს. აი ეს სამკუთხედი ფაქტიურად გაირღვა და არის პირდაპირი კონტაქტი მას რა ქვია, ტურისტსა და საოჯახო სასტუმროს შორის. Booking.com-ი არსებობს ამ სამკუთხედში, უბრალოდ ის Booking.com-ი აი ამ კომუნიკაციაში აღარ არის. კომუნიკაციის სამკუთხედი გახდა ფაქტიურად პირისპირ და არა ვთქვათ ის სამკუთხედი, რაც იყო იქამდე. და იქიდან გამომდინარე, რომ ფაქტიურად ჩვენი თაობა და ჩვენს შემდეგი თაობა არიან ეგრეთ წოდებული digital natives, ანუ Z generation, რომლებიც უფრო და უფრო გადავდივართ ინტერნეტ სივრცეში. მე ვთვლი, რომ უალტერნატივოა ნებისმიერი თუნდაც მიკრო მეწარმე
მეწარმისთვის საქართველოში და მცირე მეწარმისთვის საკუთარი მომსახურებების ინტერნეტ სივრცეში წარდგენა. და ქართულ ბაზარზე რა არის ონლაინ ტურიზმის მთავარი გამოწვევები? არის თუ არა ეს ინტერნეტიზაცია მაგალითად? აუცილებლად და ჩვენი ეს პროექტი, რომელსაც კახეთში დავეხმარეთ ამ მიკრო და მცირე მეწარმეებს, იყო მსოფლიო ბანკის მიერ დაფინანსებული, ახალგაზრდული ფონდის მიერ დაფინანსებული. ასევე მსოფლიო ბანკი აფინანსებს ჯიტასთან ერთად აფინანსებს შეიძლება ითქვას ინტერნეტიზაციას საქართველოს მოსახლეობის. ფაქტიურად ეს არის არა მარტო იმისთვის, რომ ტურიზმი განვითარდეს, ეს ასევე იმისთვის არის, რომ ინფორმაცია გქონდეთ. იმიტომ რომ შეუძლებელია არსებობდეს თუნდაც საჯარო სექტორი, რომელიც მუდმივად დაეხმარება ტელეფონით, თქვათ, სხვადასხვა მცირე მეწარმეებს ნებისმიერი პრობლემის დროს. ან შეგვიძლია თუ არა ვივარაუდოთ, რომ თუ კი მაგალითად ტურისტულ ზონებში იქნება Wi-Fi, უფრო მეტ ტურისტს მოვიზიდოთ, ან მაგალითად თბილისის ქუჩებში რა იყოს ესე რა ქვია, ინტერნეტი. ქუჩები რამდენად აქტუალური იქნება ამ შემთხვევაში არ ვიცი, მაგრამ აუცილებელია ყოველ შემთხვევაში საოჯახო სასტუმროების და იმ განთა ტურიზმის სექტორის ნებისმიერი აქტორს კონდეს, ანუ მონაწილეს კონდეს წვდომა ინტერნეტთან და იყოს ასევე ინტენსიური მომხმარებელი ამ ტექნოლოგიების. და ბოლო კითხვა მინდა გაგისვათ, რა არის მსოფლიო ტენდენციები, რა მუშაობს, ან რა პრაქტიკა არ გაამართლა იმისათვის, რომ ჩვენ არ გავიმეოროთ შემდეგ უკვე? იცით რა არის, ანუ როდესაც ჩვენ მსოფლიო ტენდენციებს ძალიან ხშირად ვლაპარაკობდით, სავარაუდოდ რამოდენიმე კომპანიის PR-ი გამომივა ალბათ, მაგრამ კონკრეტული სეგმენტისთვის Booking.com-ი ერთ-ერთი ყველაზე მზარდი და წარმატებული კომპანია, ასევე Airbnb-ც ასევე მზარდი და წარმატებული კომპანია. TripAdvisor-ი აღმოჩნდა ერთ-ერთი ყველაზე შეიძლება ითქვას ხშირად მონახულებადი ვებგვერდი, რომელზეც ეკითხებიან სად ჭამონ, სად დაიძინონ, რა ნახონ და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ინფორმაცია მუდმივად განახლებულია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ნებისმიერ ტურისტს, როგორც მე წინა ჩემი ვიზიტის დროს ვთქვი ამ სტუდიაში, ტურიზმი არის შთაბეჭდილებები. ანუ თუ ადრე იყო, თქვათ, კომუნისტების დროს, რა თქვენ მისულიყავდა, უნდა გენახათ ობიექტები, ან თანამედროვე დროს ტურიზმი არის შთაბეჭდილებები. ჩვენ ვოცნებობთ რაღაცაზე და ამ ოცნებიდან გამომდინარე ნახულობთ რაღაცას, შემდეგ იქიდან მოგვაქვს შთაბეჭდილება და ბუნებრივია რომ ამ შთაბეჭდილების გაზიარება გვჭირდება. და ეს ვებგვერდები იძლევიან ამის საშუალებას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ისინი როგორც ნეგატიურ და ასევე პოზიტიური შთაბეჭდილების გაზიარებას ახდენენ სხვადასხვა გვერდებზე. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენთან პირდაპირ ეთერში იმყოფებოდა ეკოტურიზმის ასოციაციის წარმომადგენელი ნატალია ბახტაძე და როგორც ჩვენ საუბრიდან მოისმინეთ, საქართველოს ბაზარზე ტურიზმის ერთ-ერთი ყველაზე დიდ გამოწვევად ისევ და ისევ ინტერნეტიზაცია და ონლაინ ტურიზმის განვითარება სახელდება. მადლობა მარიამ ადამიანს საინტერესო რუბრიკისათვის, ნამდვილად საინტერესო საუბრისათვის და იმ აქტუალური თემატიკისთვის, რომელიც ამ ზაფხულის პერიოდში კიდევ დარწმუნებული ვარ, ბევრისთვის შესაძლოა გაიდლაინიც აღმოჩნდეს აგვისტოს დასაგეგმად. არ ვიცი, ტურისტულად გეგმავთ თუ არა ლონდონში ვიზიტ, ეს ან შესაძლოა ამ ვიდეოს შესახებ მოყოლილმა ამბავმა თქვენთვის კიდევ უფრო მეტი ინტერესი გამოიწვიოს ბრიტანეთის დედაქალაქ. ლონდონი აღმოჩნდა, რომ ყველაზე დინამიური ქალაქია, მეტად დინამიური ვიდრე სხვა რომელიმე ევროპული ქალაქი. კრიტერიუმები განსხვავებულია, ის სხვებთან შედარებით მეტად შთამაგონებელია, ინიციატივიანი, ინკლუზიური და ინტერნაციონალური, ასე ახასიათებს მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი ქალაქს. როგორ გამოიყურება ევროპის ყველაზე დინამიური ქალაქების ათეული კი შეგვიძლია ახლა გავიგოთ. რეიტინგი მსოფლიო ეკონომიკურმა ფორუმმა შეადგინა და აღნიშნა, რომ მე-10 ადგილზე ციურიხს ათავსებენ, რომელიც მდიდარია ბიზნესმეგობრული, კარგი გარემოთი და უძრავ ქონებაში ინვესტირების კარგი შესაძლებლობებით. მე-9 პოზიციაზე ედინბურგის სახელდება 4 მნიშვნელოვანი საუნივერსიტეტო ცენტრით და შთაგონების მაღალი ხარისხით გამოარჩიეს ეს ქალაქი. სტოკჰოლმის შემდეგ პოზიციაზეა ზრდადი მოსახლეობის რაოდენობა და კარგი ინფრასტრუქტურა და დუბლინი, რომელიც მრავალრიცხოვანი მოსახლეობით, ინკლუზიურობისა და ინტეგრაციის მაღალი მაჩვენებლით გამოირჩევა. მიუხედავად ერთ-ერთი არის ამ რეიტინგში, ის პირველი არის პატენტის რეგისტრაციის რაოდენობათა მიხედვით მთელს ევროპაში. ათეულის ზუსტად შუაში გერმანიის კიდევ ერთი ქალაქი ხდება და ამჯერად ბერლინის
სახელდება. ბერლის კარგი მაჩვენებელი აქვს რეალურ საინვესტიციო კაპიტალში, ტრანსპორტისა და კვების ობიექტების ნაწილში. ამსტერდამი შემდეგ პოზიციას იკავებს, ოღონდ კიდევ უფრო წინ ინოვაციები, ტექნოლოგიები და საწარმოო ჰაბის სახელით ის მეოთხე პოზიციას იპყრობს. ლიდერებშია კემბრიჯი, ინკლუზიურობის და ინოვაციურობის ხარჯზე და პარიზი, ანუ ახალი პარიზი, რომელიც საფრანგეთის დედაქალაქია და მეტროპოლიტენის მიმდებარედ განვითარებულმა არქიტექტურამ განაპირობა ეს ყველაფერი. ინფრასტრუქტურა განსაკუთრებით აქტიურად ვითარდება და პირველ პოზიციას, როგორც გითხარით, ლონდონი იკავებს, რომელიც სოფლიო ეკონომიკურმა ფორუმმა ყველაზე დინამიურ ქალაქად დაასახელა. მოგეთ გადახედეთ ქალაქებს, შესაძლოა დასვენებისთვის სხვა კრიტერიუმებს არჩევთ ამ ზაფხულს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ საინტერესო ქალაქთან დაკავშირებით მოისმენთ კიდევ ინფორმაციებს უკვე ახალი სეზონიდან. დღეს ხუთშაბათია, წინ გველოდება რა თქმა უნდა ლიკა ქარდავას რუბრიკა, მაგრამ ეს ყველაფერი რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. როგორც გითხარით, ახალ რიკა ქარდავას რუბრიკის დრო არის, თუმცა იქამდე ერთ საინტერესო და ძალიან ლამაზი სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ. დარწმუნებული ვარ, $1 მილიონი მხოლოდ გამწვანებისთვის ასეთიანი 6 ნომერში მდებარე მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისი გარდენსის სარეკრეაციო ზონისთვის გამოყოფილი თანხა. სამუშაოების ფარგლებში პირველ ეტაპზე უცხოელ სპეციალისტებთან ერთად ტერიტორიის შესწავლა მოხდა, მეორე ეტაპზე უკვე 4 ჰექტარი ფართობის 10,000-ობით ხელმძღვანელების დარგვა დაგეგმილი. ამ ყველაფერთან დაკავშირებით კი თათია ჩაფიჩაძე მარც ერთი დეტალი არ გამოტოვა. დარწმუნებული ვარ და სიუჟეტი მოგვიმზადა, რომელსაც ახლა ერთად ვნახავთ, შემდეგ კი უკვე ლიკას და მის სტუმარს უმასპინძლებთ. ცხოვრება თანამედროვე ცათამბჯენსა და ბაღის შუაგულში ერთდროულად უკვე შესაძლებელია. თბილისი გარდენსი მომავალ მობინადრეებს არა მხოლოდ კომფორტულ საცხოვრებელ კომპლექსს, არამედ 4 ჰექტარ მიწის ფართობზე გადაჭიმულ მარადმწვანე ბაღს თავაზობს. მხოლოდ ამ მიზნით კომპანია $1 მილიონზე მეტ ინვესტიციას ახორციელებს. სამუშაოების ფარგლებში პირველ ეტაპზე იტალიელ სპეციალისტებთან ერთად ტერიტორიის სრულად შესწავლა მოხდა. საკმაოდ საფუძვლიანად უცხოური სპეციალისტების მოწვევით და შესაბამისად უცხოური ლაბორატორიების დახმარებით მოხდა დეტალური შესწავლა მიმდებარეობის და მისი ურბანულ გარემოში მოქცევის და შეთავსების თავარი ამოცანის გადაწყვეტა მოხდა აი ამ ადგილობრივი არგავების ადგილობრივი სცენარული საფარის შენარჩუნების მიზნით ზონალური დაყოფა და ყველაზე მთავარი შემდგომში უკვე იმ დამატებითი ბიომრავალფეროვნების შემოტანა აი ამ სივრცეში.
წლების წინ ქაოტურად გაშენებული პარკის ადგილას მიმდინარე წლის ბოლოდან ბიომრავალფეროვანი პარკი გაშენდება. ტერიტორიაზე ათეულ ათასობით განსხვავებული ჯიშის ხემცენარის დარგვა იგეგმება, რომელიც საუკეთესო გარემო შესთავაზებს არა მხოლოდ კომპლექსის მაცხოვრებლებს, არამედ მთელს ქალაქს. პირობითი ზონები და სამუშაო ზონები განისაზღვრა, ესენია სასეირნო ბილიკები, მთავარი მოედანი, ფიჭვის ტყე, რომელიც რჩება შუაგულში, გაზონები, გზისპირა საზღვარი, მწვანე გადახურვა. ეს არ არის უბრალოდ რაღაცა ნახატის ამოტანა, ყოველი დეტალი არის მორგებული ადგილობრივ გარემოსთან, ყოველი დეტალი არის მორგებული მიკროკლიმატთან და სივრცის გაჯანსაღებისკენ არის მიმართული. ტერიტორიაზე ასევე დაგეგმილია ეგრეთ წოდებული მშრალი მდინარისა და ბიოგამჭვირვალე საფარის შექმნა. ასევე სპეციალური ტექნოლოგიების გამოყენებით თითქმის ყველა მიწისქვეშა კომუნიკაცია მწვანე საფარით დაიფარება. იგეგმება რამდენიმე ათეული ათასი ნარგავის ჩარგვა, მანამდე სრულად გაჯანსაღება ან გამოცვლა ნიადაგის სამუშაოების გულისხმობ, გაუმჯობესება ნიადაგის მაჩვენებლების, სადრენაჟის სისტემის შექმნა, როგორც ძირითადი ბილიკების და მოედნებისთვის, ასევე მცენარეული საფარისთვის. ბაღის განაშენიანების აქტიური სამუშაოები მიმდინარე წლის ნოემბრიდან დაიწყება. თბილისი გარდენსის მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი კი მომავალ მობინადრეებს დასრულებული სახით 2018 წლის 1 აპრილს ჩაბარდება. განსაკუთრებული გარემოა საცხოვრებელი სახლის მიმდებარე ჭრიჭინის ხმა, რომ გესმის და სხვა დანარჩენი ქალაქისათვის დამახასიათებელი ხმაური ამ ყველაფრით გარო დაფარული არის და დარწმუნებული ვარ კიდევ არაერთი სხვა საინტერესო სურნელის შემცველი იქნება ის ბაღი, რომელიც ამ გარემოს გაალამაზებს. ლიკა ქარდავა პროფესორი ჯორჯიოჯის დამფუძნებელი და მმართველი დღეს თეალომინაძე თბილისი გარდენსის მარკეტინგის დირექტორს უმასპინძლებს და იმ შეგრძნებების შესახებ, რომელიც აქ შესაძლოა რომ მომავალმა მცხოვრებლებმა მიიღო, დარწმუნებული ვარ უფრო მეტ საინტერესოს გვეტყვია. ანა მოგესალმები, დილა მშვიდობისა, მივესალმები მაყურებელს. მართლაც რომ სიმბოლურია სატელევიზიო სეზონის ბოლო გადაცემაში, უძრავი ქონების ბოლო რუბრიკაში გამწვანების და მწვანე ლანდშაფტის თემაზე საუბარი, რადგანაც ჩვენ არაერთხელ აგვინიშნავს ჩვენს წინა გადაცემებში, რომ დეველოპერული პროექტის განვითარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია სწორედ გამწვანება, მწვანე ლანდშაფტი და რეკრეაციული სივრცის შექმნა, რაც ერთიანობაში ქმნის მაცხოვრებლის განსაკუთრებულ კომფორტს. ძალიან დიდი მადლობა თეიკო, რომ კლავაც ხარ ჩვენი სტუმარი. თბილისი გარდენსი ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე არის მართლაც გამორჩეული პროექტი, როგორც თავისი ასე ვთქვათ ამერიკული არქიტექტურით და დიზაინის კონცეფციით, ასევე იმ ბუნებრივი მოცემულობით, იმ მწვანე საფარით, ლანდშაფტით და ეკოკლიმატით, რაც ჩვენ სიუჟეტშიც ვიხილეთ და ალბათ თითოეულ მოქალაქეს შეუძლია ადგილზე ნახოს, როდესაც ესტუმრება თქვენს კომპლექსს. მოგესალმებით, მადლობა. ეს თემა მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ვფიქრობ, უშუალოდ ჩვენთვის, როგორც დეველოპერებისთვის, ჩვენი მომავალი მაცხოვრებლებისათვის, ასევე ზოგადად ქალაქისთვის და ასევე რაღაც გარკვეულწილად ვფიქრობთ, რომ შეიძლება ვიყოთ მაგალითი სხვა დეველოპერებისთვის, როგორც შეიძლება ამ მწვანე თემის, ასე ვთქვათ, განვითარება. სტუდიურად გეთანხმებით, რომ ეს არის რაღაცა ისეთი სანიმუშო პროექტი და ძალიან კარგი მოდელი იმისა, თუ როგორ შეიძლება ქალაქი განვითარდეს აი ამ საცხოვრებელი ჩვენ ვამბობთ ხოლმე, რომ ის თბილისი გარდენსი არის მწვანე კუნძული ქალაქის ცენტრში. რა თქმა უნდა, ზოგადად საქართველოს მწვანით, ასე ვთქვათ, მეთით მოცემულია ეს მწვანე ჩვენი ლანდშაფტი, თუმცა რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს უნდა მოვლა, ამ ყველაფერს უნდა განაშენიანება და ასე შემდეგ. ქალაქის ცენტრში ჩვენ რეალობაში სამწუხაროდ დღეს მწვანე არის უკვე დეფიციტი. ჩვენი ადგილი, სადაც თბილისი გარდენსი მდებარეობს, სიუჟეტიც აღნიშნეს, ბუნებრივად არის უკვე ძალიან გამწვანებული. თუმცა და სწორედ ეს იყო ინტერესი, სწორედ ინვესტორების კონკრეტულად ამ მიწის ნაკვეთის შეძენისა და ამ ადგილის განვითარების. რაც თავარია, ანუ ამ გამწვანების შენარჩუნება ხდება მაქსიმალურად და მისი განვითარება. აღნიშნია, რომ ზუსტად ცათამბჯენის პრინციპი გამომდინარეობს იქიდან, რომ მაქსიმალურად პროექტი განვითარებული იყო ვერტიკალურად და არსებული გამწვანება შეგვენარჩუნა.
ინარჩუნებინა. თუმცა ეს გამწვანება, რომელსაც ჩვენ დღეს ვხედავთ და სიუჟეტშიც ვნახეთ, არის თვითნებურად გამწვანებული ამოსული. ეს იყო მოუვლელი ტერიტორია. ყველა ცოცხალ ორგანიზმს, მათ შორის ხეებსაც ჭირდება მოვლა. ჩვენთან სამწუხაროდ არსებობს რაღაცა სტერეოტიპი, რომ რაღაცა მოჭრა, შეცვლის პროცესი ეს აუცილებლად რაღაც უარყოფითთან არის დაკავშირებული. ამ დროს თუ არ მოუვლით ამ ხეებს, სწორედ არ გავაკეთებთ ყველა შესაბამის პროცესს, გასვლა, შეწამლა და ასე შემდეგ, ისინი ხმებიან და არამც თუ მხოლოდ თვითონ ასე ვთქვათ აზიანებენ ირგვლივ მყოფ ხეებსაც. ჩვენს ტერიტორიაზე მოხდა, რაც ყველაზე ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი ნაწილი იყო ამ თვითონ გამწვანების პროექტის დაწყების ადგილობრივი ლანდშაფტის შესწავლა. აღწერილი გვაქვს თითეული ხე, თითეული ნარგავი, რომელიც ჩვენ გვაქვს. რა თქმა უნდა, ზოგიერთი იმიტომ, რომ უკვე გამხმარია საჭიროებს მოჭრას და ის მარტივად შეუარაღებელი თვალითაც არის ამის დანახვა შესაძლებელი. ყავდა შესაბამის სამსახურები, რომელიც როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო მოხდა ამ ყველაფრის აღწერა. და უკვე შემდეგი ეტაპი არის დამატებით, რა თქმა უნდა, ლანდშაფტის გამწვანება. ამ პროექტზე იმუშავა თვითონ ლანდშაფტის პროექტზე ქართულ კომპანიასთან და იტალიურმა კომპანიამ. ამ კომპანიასთან ჩვენ უკვე გვაქვს ის პოინტის ფარგლებში მუშაობის გამოცდილება და თბილისის გარდენსის შემთხვევაში დამატებით უშუალოდ გამწვანებაზე გამოყოფილი არის $1 მილიონი. დამეთანხმებით საკმაოდ სოლიდური ბიუჯეტია და რეალურად ანუ ჩვენს რეალობაში არ ვართ ასე ვთქვათ განებივრებულები. ესეთი მიდგომებით, რატომ გადაწყვიტეთ ისედაც ანუ ბუნებრივად საკმაოდ მწვანე გარემო იყო. რატომ გადაწყვიტეთ ესეთი ინვესტიციის გაწევა, დროში როგორ მოხდება, ასე ვთქვათ, აი ამ ლანდშაფტის მოწყობა და რა სიახლე შემოიტანეს იტალიელებმა გამწვანებაში? იცით რა არის, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ მწვანე კუნძული და ეს სიმწვანე არის ჩვენი კონკურენტული უპირატესობა, რა თქმა უნდა, ადგილობრივი არსებული გამწვანება უკვე რაღაც საფუძველს გვაძლევს, მაგრამ ეს არ არის საკმარისი და შესაბამისად არ იყო საკმარისი, რომ გაემართლებინა პროექტის ეს კონკურენტული უპირატესობა, იმიტომ რომ ამ მწვანე საფარს ჭირდებოდა მოვლა, ჭირდებოდა განვითარება და შესაბამისად ზუსტად აი აქედანვე დავიწყეთ. იტალიელებმა, რა თქმა უნდა, ინსპირაცია, როდესაც შეისწავლეს ადგილობრივი ბაზარი იყო თბილისის არქიტექტურა, თბილისის ლანდშაფტი, შესაბამისად პროექტის დაგეგმისას ეს იქნებოდა მოსაპირკეთებელი ქვა, თუბი, სარბენი ბილიკების მოსაპირკეთებელი მასალა, ყველაფრის ინსპირაცია და დიზაინი წამოვიდა სწორედ თბილისის ლანდშაფტიდან. მნიშვნელოვანი იყო, რომ ზუსტად შეესწავლათ ადგილობრივი მიკროკლიმატი და ყველა ის დამატებითი მცენარე, რომელსაც ჩვენ ადგილზე შევიდნენ, თუ რიგი მცენარები ჩამოგვაქვს უცხოეთიდან და ესეც გარკვეულად რაც სიამაყით ვიძახით, რომ გვექნება გარკვეული ისეთი ენერგიები, რომელიც საქართველოში ჯერჯერობით არ არსებობს და ჩვენი პროექტი იქნება ამითაც გამორჩეული და უნიკალური. და უკვე დავიწყეთ, ასე ვთქვათ, ამ არსებულ გამწვანებაზე დაშენების პროცესი გამწვანების კუთხით. პროექტი უკვე დასრულებულია, ამ ეტაპზეც უკვე მიმდინარეობს გარკვეული მიწის სამუშაოები და უკვე ნოემბრის თვიდან დაიწყება უკვე მთლიანად ლანდშაფტის, ასე ვთქვათ, განვითარება. იმიტომ რომ როგორც სიუჟეტში აღნიშნეთ, პროექტი სრულდება მომდევნო წლის 1 აპრილს და პროექტის ჩაბარებასთან ერთად მაცხოვრებლებს ექნებათ უკვე სრული ინფრასტრუქტურა, რაც მოიცავს ტერიტორია ერთიანად დასრულებული სახით ჩაბარდება მაცხოვრებლებს. უშუალოდ ეს ლანდშაფტი რა ზონებისგან იყოფა, თუ შეგვიძლია ეს რა თქმა უნდა, და როგორ ერწყმის რეკრეაციულ ზონას, რადგან სახლში თბილისის გარდენში გათვალისწინებულია გარკვეული ველნეს ინფრასტრუქტურა, ეს არის საცურაო აუზები, სავარჯიშო დარბაზები. აი ამის შერწყმა როგორ ხდება? როდესაც ვსაუბრობდით რაღაცნაირად დასავლური სტანდარტის მშენებლობა, დასავლური სტანდარტის ცხოვრების სტილი, ჯანსაღი ცხოვრება, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ერთად რაღაც შერწყმულად ფუნქციონირებს და არ არსებობს ერთი მეორეს გარეშე. ანუ შენ რო ივარჯიშო დაბიძურებ, რა თქმა უნდა, ეს როდესაც ვსაუბრობთ იდეალურ გარემოზე. ჩვენ შევეცადეთ და ვცდილობთ, რომ იდეალურთან მიახლოებული გარემო შევქმნათ. ერთი რომ ჩვენი პარკი, რომელიც არის მთლიანად ეს ჩვენი ტერიტორია არის 4 ჰექტარი, შესაბამისად ნაწილი არის უშუალოდ რეკრეაციული ზონისთვის დათმობილი. დაგვიყვეს იტალიელებმა ესე რაღაცა ლოგიკურ და მომხმარებლისთვის მორგებულ ზონებად. ეს არის რა თქმა უნდა სასეირნო და სარბენი ბილიკი და თქვენ უკვე ტერიტორიაზე შეძლებთ ნახოთ ის კონტურები უკვე გაკეთებულია, მზადდება, ასე ვთქვათ, სამუშაო მზადის მიმდინარეობს. ეს არის ფიჭვის ტყე, ფიჭვის ხეები უკვე მრავლად არის, რომელიც სიუჟეტში ჩანდა და შესაბამისად მაქსიმალურად ვინარჩუნებთ ამ ტყეებს და ვამატებთ კიდევ დამატებით, რომ ეს იყოს მართლაც რაღაცა ტყე და რაღაც განსაკუთრებული მიკროკლიმატი. მთავარი მოედანი, რომელიც ტერიტორიის ყველაზე სამხრეთ ნაწილში მდებარეობს და ეს არის ყველაზე მზიანი წერტილი.
რა თქმა უნდა, მწვანე საფარი, რომელიც დღეს ძალიან რაღაც აქტუალური ტრენდია, როგორც პრინციპში საქართველოში განსაკუთრებით საზღვარგარეთ, ეს მოიცავს, რომ ჩვენი მიწისქვეშა კომუნიკაციები და ჩვენი მიწისქვეშა პარკინგი იქნება დაფარული მწვანე საფარით. ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, იქნება გაზონები და იქნება გზის გამყოფის სპეციალური გამწვანებული ხაზები, რაც უზრუნველყოფს ერთის მხრივ შიდა ტერიტორიის გამოყოფას, იმისთვის, რომ მაქსიმალურად რაღაც მოწყვეტილი იყოს ნებისმიერი ტიპის ტრანსპორტის გამონაბოლქს და ყველაფერი და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ვიზუალურად კარგად გამოიყურებოდეს. თეიკო, და კიდევ ერთი კითხვა, ძალიან მოკლედ, ალბათ პოტენციურ მაცხოვრებლებსაც დაინტერესებთ. ეს ყველაფერი ხომ არ აძვირებს ცხოვრების ღირებულებას ამ სახლში, ანუ ეს კომფორტი? ეს ყველა ჩვენი, ასე ვთქვათ, დამატებითი უპირატესობა და ფუნქციონალური ნაწილი, რომელიც გვაქვს, რაც არის აუზი, სავარჯიშო დარბაზი, დიდი ლობი, კონსიერჟე. ეს ყველაფერი არის ეგრეთ წოდებული სერვის ჩარჯი, ანუ ჩვენ ბაზარზე უკვე პრინციპში არის ამის პრაქტიკა, დაახლოებით ფასი 80 თეთრიდან ლარნახევრამდე, 2 ლარამდე მერყეობს, ჩვენ შემთხვევაში ეს იქნება ლარნახევარი. რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ რო ავიღოთ ახლა ნებისმიერი ადამიანი თუ დადის მაგალითად საცურაო აუზზე და ჩვენ გადავხედავთ საცურაო აუზის ფასებს, ხო? ეს ერთი ადამიანის აბონემენტის თანხა სრულად დაფარავდა დიდი კვადრატულობის სახლს. ამ შემთხვევაში ჩვენ ეს ვფიქრობთ, რომ ძალიან კონკურენტუნარიანი ფასია და პირიქით, ანუ თუ ადამიანისთვის რეალურად ეს ყველა კომპონენტი მნიშვნელოვანია და იყენებს ყველა ამ იგივე საცურაო აუზს თუ სავარჯიშო დარბაზს თუ რაღაც არბენსივს, პირიქით ეს ყველაფერი საერთო ჯამში უფრო ეკონომიური მოდელი ბევრად უფრო მეძღებულობს. და ბევრად უფრო მეძღებულობს. ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო მიმოხილვისთვის, ჟურნალის მადლობა სიუჟეტისთვის. ჩვენ თვალყურს მივადევნებთ პროექტის განვითარებას და დასრულების ეტაპებსაც აუცილებლად გავაშუქებთ. ვინაიდან დღეს არის, ასე ვთქვათ, სეზონის ბოლო რუბრიკა, განსაკუთრებული მადლობა მინდა ვუთხრათ ჩვენს პარტნიორ კომპანიებს კვადრატი, უძრავი ქონება, აქსისი, SEO Development, თბილისი გარდენსი, ყველას, ვინც ჩვენთან ერთად იყო, ვისთან ერთადაც ვაშუქებდით საინტერესო, ასე ვთქვათ, სიახლეებს, ტენდენციებს და განსაკუთრებული მადლობა საქმიანი დილის მთელს გუნდს ესეთი საინტერესო თანამშრომლობისთვის და პარტნიორობისთვის. მაყურებელს კი ერთგულებისთვის და საინტერესო ჩართულობისთვის. მადლობა ლიკა შენ იმისთვის, რომ ასეთი საინტერესო რუბრიკებით იყო საქმიანი დილას ავსე მთელი გასული სეზონის განმავლობაში. მადლობა ნამდვილად საინტერესო სტუმრობის წარდგენისათვის და მათი გაცნობისათვის, იმ შესაძლებლობისათვის, რომელიც ამ რუბრიკაში საქმიანი დილის მაყურებელს ეძლეოდა, რომ მიიღო საინტერესო, პრაქტიკული და რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ინფორმაცია იმისათვის, რომ სწორი არჩევანი გააკეთონ უძრავ ქონებაში ინვესტირებისათვის. მადლობა ლიკა ქარდაოს კიდევ ერთხელ და მე მაყურებელს ხოლმე შემიძლია უთხრა, რომ ხოლმე ჩვენ კიდევ ერთხელ შევხვდებით ამ სეზონის ბოლო გადაცემაში, თუმცა იქამდე ნამდვილად საინტერესო ეთერები გეოლდებათ. რამდენიმე წუთში ქალების ნარატივი უნდა დაიწყოს და ტრადიციულად 3-ზე და გვიან საღამოს 22 საათსა და 45 წუთზე ბექა ბაციკაზე ჩავაყენებთ საქმის კურსში. ხვალ დილის 8 საათზე შევხვდებით.